იმედია ახამ აღარ გაჭედავს დარწმუნებული ვარ. აი მილიარდი პროცენტებით, მილიარდი. ოხ, რამდენი ვართ, რამდენი ვართ, აბა. ეს ეს ჩვენი Wants to Watch-ი ალბათ ხედავთ ეკრანზე. აზარი, გრიზმანი, კოუტინიო, დეიონგი, ლუკაკუ, იკარდი, როდრი, დელიხტი. ვინო? ჩეთერი ლოზანო. ვინო? ჟელიბონიო, ჟელიტინიო, ვამბისაკა, კუკურა. კუკურმენი გამახსენდა. მუსიკა როგორ ისმის? ჩატი. Where is chat? ტელეფონი გადავაგდოთ. რა დავაგდოთ? გვერდზე დავდოთ. Угу. ვითომ დღეს პირველი სტრიმი? არა, ნუ გაიტესტა ყველაფერი. მართლა სილქნეთ მან უნდა გათიშოს ან რაღაც იმაიმუნოს რა. დაიდროფოს 150 კაცი. ნიჩიბო. აა ეს ვანგათი რატო შევდივარ ხოლმე, ბიჭო? აუბედურება. დისლაიკი დავიწერე. ვანგათი დავიწერე დისლაიკი. აი, აქეთ რა ხდება? ვანგა 31 მოიხოდა. ო, ბრაუ, GG, ვანგა 31-ს. სო აწი, აი 20000 მეყოლება და نيكოლოს 31-ის არხს ვტოვე. არა, ხუმრობ. Вообще ვანგაზე ის ჩატ ალტერნატივი უნდა გადავიღო ხოლმე. გავაშუქო, ასე ვთქვათ. ხო, ნუ შემოვიდეთ ჩატი სადა. Вообще ვანგაზე ის ჩატ ალტერნატივი. ვა, ეს ვინა? იუთუბერი ხარ ძმა? იუთუბერი ხარ ძმა? იუთუბერი ხარ? ვა, ეს ვინა? იუთუბერი ხარ ძმა? არა ძმა, ჩატ ალტერნატივი ვარ. ო? არა ძმა, ჩატ ალტერნატივი. აჰა, გასაგები. ო? აა. نيكოლოზ 31 ხარ? აა. აა? ააზე ხო იცი, სტრიმი არ იყოს გეტყოდი. კაი. ბებიას ტელეფონი მიჯდება და მე შემოვალ نيكუშ წავედი. ბებიას ტელეფონი. ო, კაი. აх, ох, ეს نيكოლოზი. ა, ჩათი აქა, ხო. მიცანი نيكოლოს. კი. აო, ჩათის აღდგენაო. არა, ზაღდგენა. ხო, რავი, მოვედი მე აქ ვარ. არა. გაფართოება არ გვინდა ჩათის. გაფართოებულია. ბიჭო, ქართულად რა ცუდი რაღაცეები წერია, უძდელობები და მაიმუნობები. მუსიკა როგორ ისმის? აჰ. სადა? ა, ხო, ნუ ჯოისტიკის მაგიურად, ხო, კი ბატონო. აკურატულად და მოგესალმებით. როგორ ხართ? როგორ? ა, ბურთი აქ არის. ჩემი პუფი ბურთი. როგორ ხართ? აბა, რა შვებით? დიახ. კოინი ნახე რამდენი მაგ. კოინი რამდენი მაგ? ეს ეგან მოძრა, კინაღამ ლეპტოპს დაეცა, ეგრევე. ხედავთ. 29, ისე 29. ვა, თარსია 29. მაინც ა 12 კაცი გაიყიდა. აა, ბაზარი არა. უფ. ბრონზ მეთოდ ოფი. აი, მეტი რა გავაკეთ, ჰა? მეტი რა გავაკეთ? ბრონზ მეთოდ ოფი. პლუს, ნახე? აკურატულად 200-ად ვიყიდე, 450-ად გავყიდე რა. ეგ თემა რა. არ ჭედავს ხო, ხმა როგორ ისმის, მუსიკის ხმა ისმის, ყველაფერი ვაფშე დაწერით აბსოლუტურად. აა, გულების გასპამვა და მოვიწყდა. რაო? ბიჭო, რატომ წერთ ხოლმე? გაუმარჯოს نيكოლოს, როგორ ხარ? აუ, ეხა უყურებდი Twitch-ზე, აა, Nik28-ის აა, რა ქვია, 48 საათიანი სტრიმი არისო და უცბად ჩაკეცილი მქონდა YouTube-ი და Nik-ში ამერიო. არ ვიცი ხა რამდენად გავარ Nik28-ის. Ну, ალბათ წერებით, არ ვიცი. გაიხარე, მადლობა, კომპლიმენტი არის, ჯიგარი ხარ. Und stream-ზე ნუ მწერთ. აჰა, ესეს გულები. ყველაფერი кайიაო. მუსიკა ისმის თუ ისე რა ისმის? მე არ მესმის, კარგი. მოკლედ, გუშინ ხო 30 მქონდა. დღეს, ანუ ხო, ანუ thumbnail-ზე, აბა რა დაინახეთ რომ შემოხვიდეთ, ერთი ეგ მაინტერესებს რა. ყველაფერი ჯიგრულად.
მუსიკა მეც არ მესმის. Барса спорт ცოტა აუწიო, ბაზარი არა. აუ პატრულმა კი არა და სასტრაფონ აუწიო. მეც არ მესმის ჩვენში. ესე кай. აუ გონი მაგრათ აუწიო, ეხა მეზარება რა დექიდაჩი. Militao, აბარა, ჰალა მადრიდ, ჰალა მადრიდ on Барса შემდეგ. აბარა, Militao ჩვენია, Militao ჩვენია. ხო, ეს შეიძლება არ მინდა. იმიტომ რომ მალე ჯდება ხოლმე, ხო? მოკლედ. ანუ ესენი შევატრიალოთ. დაახლოებით 2 დღეში 2 დღეში 60000 ვიშოვე. نيكოლოზი სისტემა და ტრეიდები და ასე შემდეგ. და აი ეს გუნდი ყავს და აი თქვენ ხართ მაგარი არასწორები. აი რატო? გინდათ გითხრათ რატო? აი დაწერეთ და გეტყვით. თქვენ ხართ აი ყველა არასწორები. და გითხრათ რატო? მე ხო ის მიზეზები ყოველთვის არმელები. ვა სპარტანელი გაჩი, თქვენ ხართ არასწორები. ნაწყენი ვარ. რატო? ერთი რატო? რატო? ბევრი რატო? გასპამეთ რატო რატო რატო. რატო ხო? აი ეს რატო? არ ცხვენიათ ხო ეს რა არის? 36 ფეისი, ნუ თუ 600 კაციდან ერთმა ვერ შეამჩნიეთ نيكოლოზ არიყიდო. აი მაგით ხართ არასწორებს. სო ერთით მოს გიგებთ, აწესო. აი ამიტომ ხართ არასწორები, ეს რა არის? იზვინი. არასწორები. რა თქმა უნდა, სიტყვა არასწორებს კაი გაგები თუ ამბობ ხოლმე. ნუ თქვენს მიმართ რა. აი ამიტომ ხართ არასწორები. ბიჭო, გუშინ ვთამაშობ რა, ღამის 12 საათზე. ან 12-ზე არა, 12-ის მერე. ბრა, გაიქცა? ვიღაც ხვარი ფეხბურთელი ყავდა, გამიტანა გოლი. გამოვარდა ვიღაცა კუმ გაასრო ჰილტონს. ну არ ვიცი, პარის ჰილტონს უფრო მეტი სისტაფე იქნება ვიდრე ამ ბრაზილიელ ჰილტონს, რავი, აზია. კაროჩე რა, არასწორები ხართ, რომ აი ეს დამათრევინეთ, მაგრამ ეს წავა მაიკლაპში. და ვინ მოვა, აბა, ტალღები, გამაგონეთ. და ედერ მილიტაო. Militao, როგორც გინდა, მილერი არ გინდა, არ გინდა. ძველი ისინი არ გინდა. აბარა. ო. Militao. ვა, სპარტანელი, დემბელი. მამეთ ეხლა მართლა დემბელე უნდა დავითრიოთ. მე ვიყო арасо просто ай არ ვიცი 600 კაცი იყავდა და ერთმა არ მითხრა نيكოლოზ ეს რა ქენია მილიტაოს შედო თუ რა დაუთრეთ ენქორი გაასწორებს 20000 არა ენქორიანი ხوار დავითრიოთ ბარემ რა ბარემ აქვე ვარ نيكოლოზის სისტემა Untradeably worthy, oh, bazariera. Encore. Eder, შენი ყო არასწორი რო არ მოხვიდე. მოკლედ, არ ვიცი, ნენელა დავამუღამე რა, კუსტბა, მე ვიყო კუსტბა. მე ვიყო დოლიძის დაღმართი რო მართლა ვერ დავინახე ჰილტონის 36. ცხილიანზე რო ჩადე. დოლიძის დაღმართი კაია, სოეგა, ჩვენია იზი ფიზი, ჰალა მადრიდ. ონ ბარსა შემდეგ, ჰალა მადრიდ, ონ ბარსა შემდეგ. ჰალა მადრიდ, დემბელე იყიდეო, დემბელესო 5000 დანარჩენი შემდეგი იქნება, მაინცა მილიტაო ნახოთ, 32 თამაში ითამაშა იმ არასწორმა ბარსელონელმა ალბათ და გაყიდა ეგრევე. ანუ შეტევაში მედიუმი დასვაში ჰაი. და რა ვიცი, ზან მაგარია სტატები ნახე. კანფეთ, წუწნია არა. აუ, წუწნია კაფე.
Цуцния кам. Хаштег цуцния камфети, Каспам. Бичо цқали ра, Тбили шемомитан, им баки цқали момитан. Адаоба. Хала Мадрид Барсас шемдек, абара. 350 каци варт, каргия, кайя. Nikolas Adama daitrio. Aha, radro dagidgat ro martla ai, anu verapris ver getkvits. Martla Adamas periodi ari ro. Tsutsnia konfet. Shemdegi chveni, maitsa moiqvanda mere vilaparake. Ua, ra problema. Khalastoi Militao, jer esva tamashot. Au ra gaamtsvana. Nu eset siakhli ari, esi amtsvanebs ro. Ну, моглет, Милитао ჯერ ამით ვითამაშოთ. ვა, ემერსონს რა გაუსწორდა, მარა ისე არასწორი სახეა. ხო, მოგლეთ, დავალაიქოთ, ვისაც არ გვაქვს დალაიქებული და გამოიწოროთ نيكოლოს 31 სახე. აი ხანი არ მithkoms, მარა ახალი წესი არის, იმიტომ რომ ცოტა მოვიკოჭლებს ხვათა შორის. ერთ თემაზე მინდა, აი ეხა ჩატში, ხო ხართ ჯიგრები. ჩატში დამიწერეთ გადავიღე ვოლტა რა და ბევრი მიწერს რომ დაგასტრეს აი ომარმა გადაიღო და რაღა აზრი აქვს მეგობრებო კასტრო სტრიმავს და რაღა აზრი აქვს მაინც აბა კარგად ნახვამდი სტრიმს გავთიშავ რა მნიშვნელობა აქვს გეუნებით ვინც ცდილობს რომ დაგვაპირისპიროს ან გვაჩხუბოს არ გამოგივით იმიტომ რომ ძმასავით მიყვარს მასვენაცვალე ომარი და სისულელეების წერას მოეშვით რა შუაში ჩემი პერსონაჟი არის და უნდა გავაძლიეროთ რომ მე ლევანმა და ომარმა ერთად ვითამაშოთ რა ონლაინში სამივე შეუბეროთ, გადაუაროთ, გავთელოთ რა და ძალიან ხთ ბნელ კომენტარებს და რაღაც უაზრო კომენტარებს ნუწევთ რა. დაგასტრეს და აი ნუ არ ვიცი ხო შეიძლება პატარა გნიდა ბავშვები არიან, მაგრამ ცოტა აზემოდით რა. ვისაც არ მოხსნთ, ნუ უყურებთ მარტივია, ნუ ძალიან მარტივია რა. ძალიან მარტივია რა. და არ შეიძლება ეგრე რა. ხოდა მნიშვნელობა არ აქვს რო 100-მა და 200-მა კაცმა გადაიღოს და ნანახი ქონდეთ მე ჩემსაც მაინც გავაკეთებ კაცო რა მნიშვნელობა აქვს თო ამაზე ხო ვილაპარაკეთ ჩვენ ნუ იმაშვებით რა დაიკიდეთ რა არ შეიძლება ეგ ტიაგო მენდეს ერხევაო ბაზარი არა ა რვა ვიყოს რვიანი იყოს რა მნიშვნელობა აქვს რვა და ვა კაც ესე არა აჰა აკაც ოხმარეკ შერა გითხარ კარჩი რვა იყოს არაა პრობლემა მაგრამ მაინც ბიზნეს ხოდა ეგი თემებია რა აი მე ომართან ნახე მაგრამ მაინც უყურებ ბიჭო ბაზარი არა ჯიგრები ხართ ახლა ვისაც გესმით ხოვაზე ხართ მაგრამ ხო ხდებით რა თემა აი უაზრობა არის დამიჯერეთ ეგეთი კომენტარი მე მაქვს ჩემი კონტენტი ძმასვენაცვალე ომარს თავის კონტენტი აქვს რამე თუგნა კასტრო პაკებს ხსნის მორჩეს სტრიმს აღარ დავდო ფუდრაფს იღებენ A9 skills-ი ბატესონი იღებს დამასწრეს არგით ბიჭო კარგით ნუ უყურებთ ამდენ ჩამოყრა ჩატ ალტერნატივებს ეს იმათ ეხება ვინც ხვანაირად მიიღო თქვენ არ გეხებათ რა თქმა უნდა ნუ უყურებთ იდიოტობას ნუ უყურებთ დამიჯერეთ რა არ შეიძლება ეგ ხო მოკლედ დავიწყოთ ჩვენ ეხა გვინდა რა მთავარი მისია ოდრიოზოლა იყიდეო ოდრიოზოლა ასპირინი არა ოდრიოზოლა ჩვენი მთავარი გეგმა არის აი ეს 2030 ქულა გვაქვს. ალბათ გახსოვთ ჩარშან რამდენი ვიწვალე და ავედი 2000-მდე და 5 დღე გვაქვს ვადა. 5 დღეში და 14 საათში დაიწყება ويكენდ ლიგა. ასე რომ შეუბეროთ. შენი ხმა ცუდად ისმის. კარგად აუწიე მე რა, რაღაც ცუდად. მართლა რა პონტი ეს ბლინ მე ორივეს გიყურებ ძმასვენაცვალე ორივეს მაგას ხო რა შეიძლება პაკო ოპენინგი იქნება შემდეგ 4 შაბათს კი არა და 5 შაბათს უეჭველი ნუ ამ პაკებს ვინახავ
და მოდი ეხლა რა გავაკეთოთ, რა გავაკეთოთ, რა გავაკეთოთ? გამოკითხვა ჩავატაროთ? გამოკითხვა ჩავატარო? გამოკითხვა ჩავატაროთ, ანუ რომელ თვეს და როდის დავიწყოთ პაკების შეგროვება? გამოკითხვა ჩავატაროთ თუ არა? სტავროპოლი თუ რა ქვია, ფოლში უნდა ისქნათ რა. კი, გამოკითხვა ჩავატაროთ, ჩავატაროთ მაგის დედაც. კაი. ეხა ნახე რა თემა. წავ დესკტოპზე ფუცბად. აკურატულად გაიხსნება. Window capture უეჭველი. იმედია არ გაჭედოს, იმედია. ვე, რა გაიჩი? აა, მაიცა. არა რა, window capture. ამერია ერთцамს. აა, დისციპლინა. ოხ, ნიკოლოს, ნიკოლოს. ვაიმე რამდენი ვარც გულიგამის. კაი, ალბათ ხედავს ამას. აიცა კამერა რო გამოვაჩინო არა? აუ ეგრე
короче. Пиздец. Шуки цавида თქვენ. А, хо дисплей кэпчери უნდა დავამატო. SSE და камера, ау, хо, камера. Ага. Ага, опа. Ан мерашуваши вот. Карга. Мерашуваши, майцат. Кай, შევიდეთ машин, ესე იგი. Чаватарот გამოკითხვა სტავროპოლში. О, марта სტავროპოლ. Чуро, майца, майца. Ура, ставро майс. А, ак мак, Николос рактирс. Весра. А, борбали. Гахсоте эс тема. Წავიდა პაკო ფენი. აი ეს მინდოდა რომ ადრე გამეკეთებინა. ბიჭო რა რაი ერქვათო იმას? გამოკითხოს დამავიწყოთ. ნოემბერში გამოკითხვას ჩავატარებ, მაიცადე. გამოვიწყარო. რა ერქვა გამახსენეთ რა. А, став, фу, ра идиоти. Хе-хе, ега. Чигар. Тарки аро, ак расанат, спичу хуарганда. Ай. О, როგორ ჩავწეროთ? დაიწყე FIFA-ო, გამოკითხოს ვატარო. რომელ თვეში დავიწყოთ? შე. ო, აკების. აჰა, აგერ თქვენ აგერმე. ოქტომ ფუშენ. ოქტომბერი, ნოემბერი. ანუ ოქტომბრის ბოლოდან და ან ნოემბრის ბოლოდან. ნოემბერი. Всё. ეს რა ფერია, ბიჭო? А, майца, მე როდის მაწყობს? მე ვაფშე ნოემბერში მაწყობს. Ага, ეს თქვენ და დაცხეთ. ლინკი აქა.
5 წუთი იქნება გამოკითხვა. 5 წუთი დავინიშნავდა ეგა. აა ეგა სპარტანელიც ჯიგარია. ბიჭო, ფერი, აქ ფერი იყო და აღარ არის ფერი. აა, ნოემბერი, ოქტომბერი, წავიდა, აბა გამოკითხვა. Zustat vinishnav, ay 36 წუთი არის და 40 წუთში, ანუ 4 წუთში დამთავრდება. აა 50 56. აх. ფონი რაღაც საკაიფო იყო. ნოემბერიო, ესე იგი ნოემბრის ბოლოს ჩერდებით. ჭო, აქ ნუწერთ, აი აქ მიიღეთ გამოკითხვაში. მონაწილეო. ოზდაერთმა კაცმა მეტი არა 300 და თერთმეტი თერთმეტი სამ წუთში მორჩება რომელიც აჯობებსო რა თქვენ წყვიტავთ რა ოცდა ხუთი კაც ყველა აბსოლუტურად გადავიდეთ ყველა აბსოლუტურად ვა ოქტომბერი ოქტომბრის ბოლოს ესე იგი ერთი თვე და მერე წავიდა ანუ იანვარში იწყება რა იანვარში იქნება ტოტი პაკოლფენინგი და 2 წუთი დარჩა. აუ ერთი თვე, ესე იგი პაკოლფენინგი და იანვრამდე აღარ იქნება პაკოლფენინგი. ნუ 17. ოქტომბერი. 2 წუთი დარჩა. ოქტომბერმა მოიგო. ე 22-22. 54 ხმა. აა ნოემბერი. 1 წუთი დარჩა. როგორც 40 ხდება ეგრევე, როგორც იქნება ისე ვაჩერი. ნოემბერი. ერთმა ხმა მაჯობა, ოსო პრეზიდენტი გახდა ნოემბერი. წამები დარჩა მეგობრებო. ვისაც ოქტომბერში გინდათ იაქტიურეთ. 40 წუთზე ვამთავრებ, აი 39 25 24. 26. ნოემბრის ბოლოს ვითო. ოპა, სო მორჩა. და ნოემბერმა მოიგო 400, ნუ დაახლოებით 380 კაციდან. ხო, ნოემბერმა მოიგო, გილოცავთ. ვისაც გაგისწორდათ. ნოემბერმა მოიგო. ნოემბერ, ესე იგი ნოემბრის ბოლომდე პაკოლფინინგი არის რა. აა 1 დეკემბერსო ის პაკი უკვე იანვარში გადადის რა. რავი, ეგ მინდოდა რომ თქვენ გადაგეწყვიტოთ რა. წავშალო რაღაც მინდა, ო ეს არ მინდა, ხო, წავი. წავიდა, აბა დაუცხით ახლა ჩემი. ხო, მილიტაოც ვიყიდეთ.
ხო, დაიდება კიდე, აა, მაიცადე. დაიდება კიდე ერთი ესეთი საინტერესო ვიდეო. ო, დავიწყეთ ხო. საქართველოს ნაკრებზე, ასე ვთქვათ, ვინ არიან Ultimate Team-ში? ქართველები, რა თქმა უნდა, რა რეიტინგები და ასე შემდეგ. აბი. მუსიკა როგორ ისმის? კარგად, ხო? ფიტნესები გვინდა სასწაულად, სასრაფოდ. ეს кай რაღაც დაამატეს. სე აგერ easy peasy bronze პაკები. ვითამაშოთ, სუსტად მაგას ვაკეთებ. კარგად, თუ ძალიან кай, ძალიან кай, ჯიგრები. ხო მე ცოტა ხმამაღლა მისმის, მაგრამ არა უშვის იგარა. ხო, ну, ავი, ცოტა გამოვასწორე დასვაში თამაში და აგერ ნახავთ რა. Ну, ეგ არაფერი, მეორე დღე არის სტრიმის და ალბათ მეპატიება რა. ალბათ. ხო, მოკლედ დალაიქოთ, მეგობრებო, ვისაც არ გვაქვს დალაიქებული და დიდი მადლობა, ვინც დალაიქეთ და გამოიწერეთ. არ დაგავიწყდით ყოველთვის და ლაიქით. თქვენი არაფერი არ მიდის, არც ფულს იხდით არაფერი. ნეტო. ჩვენ ნეტო кай მეკარია. ხმა მუსიკის მაღალი. ხო, ნო ჩაუწევრო დავიწყებ, თორე მეც ხელს მიშლის რა. Art, შენი იმედი მაქვს მოუწოდე ხოლმე რომ აა. კონი ესე ჯობი. თორე ეს მეზობლის ზავის ხეკვას. მუსიკა, ხმა მაღალი მუსიკა ჯობი. ოხ, იწება, იწება. ეს ручной ამოვწიოთ. ან ესე უნდა ვითამაშოთ. ამოვწიოთ. აი ეს ცოტა გავიმართო და წავიდა. ოლაფერი кай. ბიჭო რა, აი უნდა მოსავიყო, არ გეწყინო, ძალიან ბევრი ვარ და აი ვერ ვკითხულობ რა. წავიდა ბა. ღმერთი ჩვენსკენ, იღბალი ჩვენსკენ. და ნახევარ დაცვაც ჩვენსკენ, იმიტომ რომ ამ წელს ნახე რა მაგარი ფორმა მაქვს Burger King-ი და მეორე რომელია, ნახე, ეს ვაფშე ეზერსკობა, წავიდა. წელს ნახევარმცველები ძალიან მაგრები უნდა ყავდეს, იმიტომ რომ ნახევარდაცვიდან საკაიფოც უნდა ვითამაშო. აა, ნუ, გერმანია ყავს, გერმანია საკმაოდ кай გერმანია. აი. ნუიტაო იჯარით ყავს, აა ორივე მყავს, ორივე, არა, არა, არ გეგონოთ. ჯერ ეს ვათამაშოთ და ეგა რა. ავიდა აბა. ორჩი? ой მაგარი პიზდეცია რა. სპარტ როგორ ხარ აშვები? ხო ხარ ჯონს. აქ რა გვინდა ხო? ან დეფენსი უნდა მიცე რა. შემდეგი არის სემედო, მეგობრებო. სემედო უნდა დავითრიოთ რა. ძალიან მაგარია სემედო. სემედუ უფრო სწორედ 21000 ღირს. შევეცდები ხვალანზე ეგ რა. ხვალეც იქნება სტრიმი. ვა, რა მაგარი ბანერია, ხედავ? ხვალეც იქნება სტრიმი. ანუ პირას ხო დღეს ხო შაბათ. წავიდა, წავიდა მარეკ შენი არასწორი, წავიდა, წავიდა. დაცვას ვაფშე ვერ თამაშობ შეხედვით. არა, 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 ხა, ვიქაჯე. ნუ.
არჩენ ახევარ დასვა გვინდა სუ სერიოზული რა დიდი მნიშვნელობა აქვს წელს რა ну დააკვირდით ალბათ ხო დასვაში ცოტა პატარა პროგრესი არის რა აუ აი ზუსტად იქ ვარდება სადაც აი უეჭველი ვე ფეგმურთელი ვერ მოახერხებს რა აი აქი ხარ უნდა გადმომერთო სათა აუ ძალიან კრივოა დეიონგი იყიდეო არ ვიცი არა ჯერ არ მინდა არა ეგეთ ფეგმურთელები ჯერჯერობით აი ფრედი უნდა მოვიშორო რა ძალიან მაგარი ფორმაა მომეწონა არ ბუსკესი ტრეში არის მაგა არა ისდეცია დაცვა რა უნდა სტრიმზე ვაფშე მარე წახვალის ანცუდა პარკალი ამო აია ხო სტრიმი არ ჭირდავს არაფერი ეხა ეგ ლაგები თუ ექნება ეგ ონლაინის თემაა და ყველა დიდ სტრიმერს და ტვიჩზე ყველას ეგრე აქვს რა. საკაიფო ხო ყველაფერი, მუსიკა ხარისხი და ყველაფერი. დაწერეთ რა, ეგ ჩემთვის მნიშვნელოვანია ძაა. იმიტომ რომ გუში რაღაც ძალიან გაუგებრობაა. აცუდი და ყარტურმა ბიჭო ამ არცხენა ხი ო ბურთი მოგვაწოდე მოგვაწოდე ხო კი ბოდიში და მეორეთ აღარ გადმოაგებს აქედან იყო აბარა ორმოცდაათი რუბლისთვის შენი დიდი ფანი ვარო გაიხარე ვოლტა რო ითამაშო ვოლტა მეგობარო დაიდება ხოლმე და ყოველ ანუ კვირაში სამჯერ დაიდება ხოლმე რა ვოლტას აღარ ვსტრიმავ სტორი მოუდი რომ მორჩება მერე გავსტრიმოთ ხოლმე ყოველ ხუთშაბათობით რა მეორე დაგიჭრიბურც მარე გამ გაიტანა გაიხარე მეგობარო 50 რუბლისთვის დიდი მადლობა ჩიგარი ხარ დღეს დაიდო პირველი ნაწილი და შეგიძლია ნახო აი არტურის ესეთი ცუდი დარტყმა არ ვიცი არა ფრედ მეგობრებო, არის პროგრესი დაცვაში. დაწერეთ რა, რას ფიქრობ. ეს არის წითელი, მე ვიყო მუშტაიტის პარკში. ბიჭო, ჯარიმები, აუ რა, მაგრად ვიტანდი ხოლმე ჯარიმებში. აი ეს რა იდიოტობაა, რო გათიშოთ არა. ოპ, არა, აქეთ არა. არა, აი პატარა კუთხე, კაი. აბა და ჯარიმებიც უნდა დავამუღო ჯარიმების დასამუღამებელი აი მე
აი სუარესი ძალიან ცუდია. Original ya bana. Edmese bir yağıt çıkayı, orası onuz da tıklıyor ama bir de. Ki, oha, kofi men, ya bak. İse tek gündü yağıt çıkayı, roi. Verin atrebi, katsı. Ki, ki, magist, onda şeva grubu pulu da, egrevim oku da. Opa, Nikolozi იხოდება. Oma, რავახარ, რავახარ. Цмасვენაცვალე, რაში. Oma, ძალიან პიზდეცია, მაინც დაცვა მიჭირს თო. Მუტრუ, გაიქეც. აი ეს ფრედი უნდა გავაგდო. Კუკურ ბოდიში, მარა, უნდა გავაგდო. აი, აი. Militao იყო, браво. Აი, დაკაირო, როცა кайმცველი ქვს. И, рапас. Хай. Ну, коментар. А, Phoenix, равахар, то წარმატებები FIFA 20 Nikolozo, гайхари, гайхари Red Phoenix. Დიდი მადლობა 40 რუბლისთვის. შევეცდები, კიდევ ერთხელ გეტყვით, ძალიან გამიჭირდა გუშინ, ალბათ რა, ვინც გუშინ მიყურებდით, ძალიან, აი ძალიან. და მოვიხოდები რა. იცი რა მეგონა მე? ანუ მომზადებელი შემოვედი სტრიმზე რა. მეთქი FIFA ხოვაზე ხარ მეთქი და აი მან დამეხა ზუსტად. Oh, როგორ ვარ თუ წაართმევთ, აი იქ. Sales მაგარი CDM-ები გინდა. აი ძალიან მაგარი. Artu. უნდა გაყიდო, ისეთი რაღაც გააკეთე ძმაო შენ. ეს ვინა მენდესი? აი. Ну да, ну. Zidane რა ღირს, მეც მაინტერესებს ხოთა შორის არ მინახავს. ნახავ აუცილებლად. აი სუარესი არ მინდა რა. Არა უშვს, ცოტა ხანი. საღორ ნიკოლოს მაგრად გახარ დასვაში თო, გაიხარე ომარ. აი მაგარი ძა მაინც მიჭირს რა, ცოტა რთულია, მაგრამ ვცდილობ რო ვაზი. Ara, ძალიან ძალიან ხე არის რა, ძალიან ხე არის. Აუ. ჩემ ბრალი არის შემისრულა. Ара. А, Jesus-ი ყოველდღე. Ану, კაცთან უნდა მისულიყავი რა, ვერ მივიღე. Ану, რაღაც სხვა რაღაცას ველოდები. Ne çoğalı sıvası mı? Nisa joystick. Ori Mart'ı bir şey tebe galip. Ay Freddy yarı arar icanzı da CDM'iz temiz twist su diyor. Pikrop bir nevi konu. Свинок,
აღმოჩნდა. აუ, ვიკენდ ლიგაზე ალბათ. ვიკენდ ლიგაზე ალბათ მოვყვდები. იქ იქნება თემა. აბავა. აბავა იყო. აი სუარესი ძალიან ცუდი, აი ძალიან კრივოი. აი ფრედიც დაბალია. ზდეც. აი. ჩარიმებიც უნდა დავამუღავოთ. არა, არა, ისე ვიქაჯი. აი იგივე შეცდომა. მივიდა. Emerson'ı Militao Şengenac. Ay, çemi Militao gamoviqano Enkoriani, ar minda es Ijarianis. Moshorebaze. Citeli. Kavida. Rado daapauz. Ha, kho gitkhari Citelian. A, qiteli khonda da igrivit. Ver gavi. Rich პირველი რეიჯი ფიფაში. პაკების პარასკევებით არის აიტვირთება მეგობარო ვიდეო. ანუ ალბათ ხუჩაბაც იქნება ვიდეოს სახით. არა რეიჯი. NBA-ის კარიერას როდის დადებო? მეგობრებო, მე გითხარით 5000-ზე თუ ავა ეგ ვიდეო აუცილებლად გადავიღებ მეთქი. ისე აქტიობა თუ არ იქნება რა აზრი აქვს რა. დროს კარგავ და ისე ჯობია რომ სხვა რამეს მივაწვევ. თუ ექნება 5000 ნახვა, იმ შემთხვევაში გავაგრძელებ. კაი, ამერც, კაი, გავატარებ იქ YouTube-ის ბრალი იყო იქ ანალიტიკა რაღაცა. დაიდება ალბათ ორშაბათს. შემდეგი ნაწილი და ის ვიდეო თუ არ ავა 5000-ზე მე გავჩერდები აღარ გადავიღებ რა. Ну а გავაკეთო. Ლიტაო არ უნდა დაატეს. სამ. გამომწოს იცი? ანუ საითაც უთითებ ზუსტად იქით მიდის ბურთი. ანუ FIFA 19-ში არისო ხოლმე, რომ მიუთითებდი პირდაპირ და აქეთ უტყავდი და აქ გამოსწორდა FIFA 20-ში. ბრავო, GG. ტალისკა დაიტყვიე. ტალისკა ხო ყავდა შარში, კაი ტიპი. ისე ბაზარი არა, შეიძლება ნახოთ რა. მაღალი იმე სანთელებით ბიჭია. არა, არა, აი ქაჯივით არ უნდა მივარდე რა. და ეს ვინა? მენ, ა, მენდეს. აი, ო. აი მალდინივი ჩთები დაცვაში. ის გუშინ ისე ჩაუჯიქ. აი ძალიან გატეხილში ვიყავი მე, ანუ რასაც ვიღებ, რაც მიყვარს, რაც მაინტერესებს. 100%-ით აი გულსუდებ რა იმ საქმეში. მნიშვნელობა არ აქვს ეს დასვაში თამაშია თუ ის არის რა. რაც არ მაინტერესებს, მაგრად მკიდია, ოღონდ მართლა, მაგრამ აი გუშინ ცოტა გამიტყდასავით, ხო? მეთქი ძმაო, რა უნდა და ჩემი ფეხები ეგრევე ძდეცი. იცი. აი ჯაიხა ჯარიმები უნდა დავამუღამო. მოდი ერთი დავამუღამოთ. აი ეს ამას რატომ მიჩვენეს? ა, რაი, მიქსი. აი, ო. რა გინდობა FIFA? ა, შარშან რო იყო, ხო ვიტანდი გოლებს, რატო შემიცო? ო, გამოიღე მეოთხე. არა, ვა, საღ. ვიდი მუტრუკ შენი. აი, დარტყმაც მომწონს, კაია რა. ჯო რაღაცა დაბლები არიან კრაიზე და შუაში და არ მომწონს. აი ну гасули ყო. ორჯერ სამკუთხეს დავაჭირე სხვათა შორის. ახალი თემა არის და არ გავიდა.
აღიარეთ მეგობრებო. აჰა. სუპერ. დაცვა სუპერ. ახლა დამეხტე ისე თავი. მილიტაო ვიხაო ამა თემა მილიტაო მაგარ. ონ ჩემი მილიტაო უნდა გამოვიყვანო რა და იმ მეორე მილიტაოს ყვად ბათათში ვათამაშე შვიდი თამაში ჯარა მაინც. გავასაუბროთ რა. აი ეს კაცი სასწრაფოდ გასაგდები არის რა ეს სუარესია თუ ვიღაც, მაგრამ მარეგა მე შეგ მარეგასაც გაუშვით რა. სხვა რა გავაკეთო აბა. არა იდიოტობა გაიგე რა, აი დაცვა. Eins bis jetzt. Aber man tut da itana. Bolo tsutse. Arda viton qualaferi karga tsavida, ra. Eget tem. Akhi ram qdari, ara. Amas dedasuti rob davakfiksele. Ai rogots alisuni. Alisuns mevel da ise gauket. Ekha vichka. აჯიშია სუარეს რა. ხო, რა შეიძლება ევროპა ბეთი პირლო და კიდე ლეგენდები რომ ყავს ويكენდ ლიგაში ამათ ყველას ვათამაშებს სუარეს იჯარით რას ყავს რა. PSG იგებს ნეის გოლით. ვაუ, ბრაო. საო. კუთხურებიც აღარ გადის. კუთხურებიც ფათოდი რა. კუთხურებიც აღარ გადის რა. არა და გადიოდა. მილიტაო უკან ჩამეც მო. აი. არტუ. აი ეხა ახალი სეივი დაამატეს შუაში იმენა მეკარე მაგათი. არა, წადი სუარეს, მე ვიყო არასწორი, შემდეგ თამაში შენ არის. ძალიან ცუდი ხარ, აი ძალიან. მოვიგეთ და რავი, დაწერეთ მეგობრებო, რავი, ხო, არის ხო პროგრესი მგონი, დაცვა მოიხოდა, რა სიტყვა. აა თავდასხმაში მე არასოს არ მიჭიდა, მაგრამ დაცვა კიდევ ერთხელ გეტყვით. CDM-ებს, ჩამშლელებს მიაქციეთ ყურადღება, შეაგროვეთ ბევრი ფული და მაგარი ჩამშლელები იყიდოთ, იმიტომ რომ დაცვაზე რო გადაცვალო უკანა მცველზე პიზდეცია ერთს ორს ესე აგიცილებს და გავა ერთი ერთზე გოლი იქნება. აი თემა პროგრესი არის კი და რა ქვია უეჭველი ჯარიმებსაც დავამუღავებ, იმიტომ რომ ვაფშე შეცვლილი, აი ვაფშე რა. აი ويكენდ ლიგისკენ 1000 კოინი იდეალურია და რამდენი 30 ხო 30 მომც. ხო მერვე დივიზიონში ვარ, რა ხდება? მოკლედ ხუჩაბაც პაკო ოფენინგი იქნება რა. მერვე დივიზიონ. აჰა, რანკორზე ვარ? თუ არა, ნუ შემდეგ იქნება რანკორიო, კი ბატონო. აი, აა მე-7 დივიზიონში ვარ, ეი, გასო რა, ბრო. კაია. ავიციოთ ნენელა. ან კაი მუსიკა. სანჩო იყიდე. სანჩო, ნუ ზვირი. სანჩოები და მანჩოები ზვირი. ალისკაო შეიძლება. ვაა. შეიძლება. რა მაინტერესებს იცი? მე-7 დივიზიონში რა თემები ვაფშე ვისთან? აა, ასეები. აი, Prime Express. Bronze Pack-იო? აა. აა, და 700
რამდენზე? ა ისე ვისე არ, ვინისიუსი რო გაიჩიტა. ადრე ნეიმარი იყო ხოლმე ახლა. ადამა დაითრიო, არა ადამა რა თქვი. ფურთი შეცვალე, რატო ევროპა ლიგის კაი? ისე ვისე არ, ანუ 2000 იყო, ადრე ბევრი იყო, ესე იგი, ესად ვარ. ა მალია დიხარ ტოზე. 6000 გვაქვს. აუ, მარა და მარეგა კაი. აქ ვინ გამეყიდა? ბრავო. 800 ჩავიჯიბეთ. Zidane'i nakhiyo bazari ara. Akhava utsle. Neymar'i ragirs FIFA-shi nakhav, nakhav. Nenelav nakhav ra. Militao tsadi da chveni namdvili Militao modi. არ შეჯვარდება ამაზე და იმაზე. აი ეს მომეწონა ეს ახალი ეს ჰილტონი. აჰა. ენქორიანი მილიტაო. ნახე, მაგარი მონაცემები აქვს, სტამინა 98, ჯამპინგი ნახე რა მხრივ. ძალიან მაგარი. პროსტა, აი შენ ძალიან ცუდი ხარ, აი ძალიან. ნახე, შორიდან დარტყმა ვაფშე არა აქ ტიპს. ვა, რა მოიფიქროთ? არა და მარეგა მაგრა, ანუ ჩემპიონში კაი 11 თამაში 16 გოლი. 11 ვითამაში უკვე, ბიჭო. არტურიც არ გამისწორდა. აა იოვიჩი ნახე. შემდეგი მიზანი ხომ მაიცა? Win, win, win. Pati ara, ara pati ar mi. Rodrigo ra agirs, eg ma interesus. Ais Rodrigo. Espanze ro gadavi. A, bodish, bodish. Ha, bodish. Damechira, damechira Rodrigo bodish. Damechira me ar. A, 18. Kaya Rodrigo, çünkü darçız. Rami yargam oldu. Nikolos. Teşeira nakhi. Okey, nakhi. Kuaya krahtı ba. Ano. აი ეს 15 XP გვინდა და აი ამას გავხსნით. აი ეს მინდა მე აზარი გამისწორდება. ეს რამაგარი ლოგოა. სხვათაშორის ლოგოზე გამახსენდა მუფასა მყავს. მუფასა არ ქვია სიმბაშირო, აჰა. ხო მუფასა მე. ხო მუფასა. ძმარო არის თუ რა. მუფასა მყავს მაინც ანუ. ამაზე გამახსენდა ლოგოსა და Peç. Nahi ramagari logo. İmediya tu gauqide. Nikolos rato gauqi. Rato martha rato gauqi. Gauqide. Zan magari ay maitsa ganakh. Vigatsas chemias uqenia. Ay es. A ono ara. Ho moqvet qvelaze tsudi is ari ro daqeret chatchi na ანუ სიტყვაზე ონიანის გუნდს ვერ ვნახავ, ვაფშე ჩემი მეგობრების გუნდს ვერ ვნახავ, აიქ ტეხავს. მუფასა სადაა, ბიჭო? აი მუფასა. ნახე რა მაგარი ლოგო. მუფასა. ძალიან მაგარი ლოგო. 1200-ად გავყიდე ბრონზ მეთოდი easy peasy. აჰა, კიდე ორი კაცი გაიყიდოს. ო, 18, 10000 როდრიგო მოგვი. მოგეთ ტეშეირა ხო? ამ ბიჭო ტეშეირა ხომ ყავდა წინას. ტეშეირა. ტეიხეირა. იხეირა. ბიჭო რა რატო ვერ ვზიარტო? ანუ რაღაც სუდაც. ტეშეირა ბა, ჩეთერია. ვა, რა სტრაფია. ფასარია რა მართლა კაი. ბიჭო ესე YouTube-ია მუსიკა რა.
იყიდე 4-4-ზე სკილი პატო, ვინ რომელი პატო? გააჩნი. YouTuber-ი პატო თუ აკ პატო? ო როდრიგოს ჯობია, მართლა? მარიგას რა უყოთ მე მარიგას? მარიგა დავიკიდოთ? João Félix, João. Brasileiro, bira maga tamam. João Félix. João, nahu João. Nicolas Gai Marte. Vi nahu biçebo, ha? Ara, vi bodiş. Ara pe. O Zidane nahu. Zinedine Zidane. A, ves 96-yani. Ya ar gamosula çeyanç. Zidane, Zidane. Abatuzi vis daits. Vay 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 vay. 4 milyonu vis. Au Zidane ra ikn. Nikolas Romeli kamerit tamashob. Tele broadcast. Anu qela magi tamashobs ra zirtalts. Jesus Silvers. Svatashoris Jesus. Ay, ay ekha dalshe futbini, isit futbin certel.com da nakhavt ra. Mare gazze ra uknat. Ai chemistry sponge tori aba. Militao zan magar. Halki iqid. Am imaze halks wer da. Khochulava kho var davaqenat. Khochulava ki ara da nakhi, Spartaneli nakhi, Spart nakhi. Ama sukuret, bicho. Ama sukuret. Sada. Ama sukuret, bicho. Podişi jikia kartvelebi vart, ar gvisro. Açkareba sukuret, bicho. 90. FIFA, FIFA ki arada jikia. FIFA-shi nasnobi qavs brat. Avi dareki akitats. Eis ro. Rato, rato. Ესეთი სტრაფია სპარტანელ, სპარტანელს იმიტომ ვეკითხები, რომ მოსკოვებში და რუსეთებშია და ხარკოვებში და ასე შემდეგ. იყიდეო, არა რა თქმა. აუ, ისე რა სირბენს? დეპაი იყიდა, დეპაი რა თქმა, ო. ფეკირი, ფეკირი. ფეკირი მოინდერეს. Şen iqo arasori ro zvirigirt. Bodish damec. Ay amis transferi rato, ay win, rato gadavida, bicho, ar da ra kai olimash. Realis Rodrigo, nakhot aba Realis Rodrigo. Rod. Romeli Rodrigo, ekh mitkhal. Ay maitsa. Ara za ara za asrap. Madloba gamizelistvis. Vinis es? Kai raskavs chen. Ta chanze ara migadavet chen rodri. Эй, 10000. Ძალიან კარგი. Ох, რა უქნა მარეგაზე, რა უქნა მითხარით, ა? მარეგა მე ვას 10000. Easy fizy bronze method, აბა რა. Ну მარტო bronze method-ი არა, ალბათ ნახეთ, რომ silver-ებზეც ჩალიჩობდი. Morales-ი, რომელი Morales? რომელი მორალის ძმა? კონი ახალი SBC გამოვიდა, აიცა გავიდეთ, შემოვიდეთ.
ერთმა დამიწერა მეორე არხზე. Nikolos ვანგავიდებს სუ პესიც სახით ნახავთ. ო კი. აქ არ ვიცი რამდენი ვართ, რავი. Რამდენიც მიყურებთ, ყველას გეტყვით, რომ ჯერჯერობით ვანგა 31-ზე იქნება ვანგა ვიდეოები მხოლოდ პესზე. Ერთ ორ კვირაში შევხედავ თუ რამე ისეთი მოხდა, აქაც დავდებ FIFA 20-ით რა. Აქ დავდებ კიდევ ერთხელ FIFA 20-დან Barça Real-ი ალბათ გაგისწორდებათ და Volta-დანაც რა თქმა უნდა. Ара Volta-ჩი. Ინდა რა Volta ჩამე. Nikolas როგორ ხარ? Вау. Нахот, раме SBC ту გამოვიდა რა, მაინტერესებს. აი აქ. Эй, გამოვიდა, ბიჭო. Wants to watch-ი გამოვიდა, Maxime გამოვიდა, Maximin. Taxi არის რამე და გამოძახები, taxi Maximin. Right winger-ი არის, 5, ვა, skill-ი 5, bigfoot-ი 4. კაია, მაგრამ მე რა შუაში. Ну, Zgushona გამოვიდა, Martinez-ი, სხვათა შორის ჩეთელია, კაია, ძალიან მაგარი მონაცემები აქვს. Puki Puki, ჩემ Facebook-ის უმწვანია სუანათებს. ოქრიაშულზე იყო ადრე ეგ ვიდეო. Puki. Да, ის Puki იყო, თუ Puki, აღარ მახს. Короче, რა Puki. Lewandowski მოაშორეთ არ მინდა, ალბათ გახსოვთ. არა და ეხა кай იქნებოდა Lewandowski გავგისწორებდა. Ва! ახალი SBC. Pulisic on the move. Radzinski არის, ნახე, გაფორმება ის თავისუფლების ქანდაკე. А, просто ის არის, майса, SBC რა. Ага, просто SBC არის, კი ბატონო. Ва, SBC-ის დიზაინიც, არა, ძალიან მაგარია, ჩააბნელეს, ასწორებს. თან ჩემი ჩარჩო უხდება FIFA-ს პერებში. Кай, амас мере мемоули дава фаворитот. Да, марки матчапсит შევინახოთ. Ай, ეს ადვანსები გასაკეთებელი გვაქვს. ფული ჯერ არ მაქვს და ნენელა მოვაგროვებ. Дро არ არის. ნენელა ჩაუშდები რა. О, მეტი ისეთი არაფერი არ გამოს. Peresi იყიდე. Არა, არა, იგითები არა. მე ვფიქრობ, Marega-ზე რა ვქნათ? Marega-ზე მირჩიეთ რა ვქნათ? Marega-ზე რა ვქნათ? Marega-ზე რა ვქნათ? Და დავიწყოთ თამაში.
ამელი დავითრი. ამ ბრაზილიელებს ატო გადავაკეთე. La Liga. გერმანიაში ვინაა ბრაზილი? Richarlisoni, ბაზარი არა, ბიჭო. Richarlisoni იმენა, ამარა ჰალ Richard ოღონდ ესე იყო, სწორი მეწყინება. Тхо, сыто იყავი, тхо. Амас ისე მარი გამირჩევ. Რას ვიზა, ვიცი? Вине банц დავაყენებ რა. Тейшеირა და მარი გაიყოს, რა სიტყვით? А хо гахсот FIFA 19-ში როგორ ვაკეთებდი? Винმე ისე ჩემის რესპონსში რომ მოიხოდოს და супер საბათ მარეგა რო გამოვიყვანოთ, რა სიტყვით? გონი კაი იდეა. Да ეს ფული შევინახოთ სემედოსთვის. Кио, ზანკა. Марега ეგრევე გამოვა. Э марега თუ გინდა რავი იმენა. Няви. Агари, ხო რა ეგრე ჯობია რა. Შევაგროვოთ ფული სემედოსთვის, ხო, გადაწყვეტელი. აჰა, სუარესი და ვიფრენ. ესე იგი ის არას ვიღაც არასწორი ხომ ყავდა. აი ეს. ეს გავყიდო თუ. Ну, ეს უნდა გავყიდო რა. ეს ძალიან ცუდი, აი ძალიან. Одея. 750. А, იქნებ ვიღაცა შეეშალოს და 10-ად წავიდეს. Graziano Pele. ხო ეს ჩემს რესპონსში кай. А, so easy peasy, Teixeira წავედი. Эй, დავამოვა. Teixeiras Hawke unda uechveli, kho? Moura zviri girs 20000 girs me vnakhi. Moura zviri. Felipe Andersoni milioni egireba. Mets ma interesivs Felipe. Datsvas miwkhedot bichebi, ra datsvas ra. ძალიან ძვირი, კაი გავი. არა და რა ძვირი, გავა 3-4 თვე და 900-ად დაიწყე. ეს ცოტა გადავწერე თორე ისე მერჩენი. აჰ. აი ეს აი ამ სკამის მასაჟორი თუ ჩავხდე პიზდეცია. ძალიან ცუთხმას გამოსცემს გეგონება. Зс ესეთი ხმა. კაი მუსიკა. გალკი. გალკინი დავითრიო. მორალესი ნახეო, ბიჭო, ვინა ეს ადამა ტრაურის შემცვლელია მორალესი და ეს ამაზე ამბობ. Oha, ais. Ais ar uvarga ra. Ai Teixeira da gavedit ra. Hawkeani Teixeira da easy peasy. Maxsos me da Taliska viqidut ra bazari ara, ik kai gamaxs. Brazilia tema, o ra, ra khte. Арда дацва ара Семедо минда Венгле ратмич. Тейш, ра звири. Ва, вер ви. Хауки, хаукиани винда, хаукиан. Хауки. Хм. Кай майца. Иди 200 2200 ყიდულ 2300 400 5 6 ეე ხა უკვე ეგრე არ გამოვა ძმა
პაულინიო ძვირი იღირება ალბათ რა. ხო ჩამშლადები გვინდა იმენა ხო ასე. ვიყიდეთ? არა, დაგვიანთ. წვი აი 100 კოინსაც იმაშვები არ მოსა. აი ჩვენ ტეიშეი რა ჩვენია, ბრა. შემდეგი ტალო, ტალისკა. ვორატა არ მინდა ძალიან ცუდი. ტალისკა მახსოვს, კარგად თამაშობდი ტალისკათი. ჩე რა აღირს ეგ მაინტერესებს. ეი, ტალისკაშ კაია ტალისკათო. ისა აი სამდა 2 და 5 არა? აჰა, ეგ. ჩვენია? არა, ჩვენ. ვაუ, ვაუ, არა, გავაკეთე. გიოცავთ? აი, ხა გადავხედოთ და დაუბრუნდეთ ისევ მარკეზე. ორი ფეხბურთელი ვიყიდეთ აქ ობიექტივში რა ხდება აბა აჰა სეზონის ის შევასრულეთ ვა რა მაგარია მეოთხე ლეველზე ვართ გილოცავთ ეს ფარდა მოგვაჩუქეს აა ეს მეორე რა თქმა უნდა მეორე ძალიან მაგარი ძალიან ძერს კი პირველს ჯობი ეს იასნი დავაყენოთ. იასნა. შემდეგი აზარი. შემდეგი არის აზარი. ვა, ეს გამისორდა, კაი არის. შემდეგი აზარი არის მეხუთე ლეველზე, მერე კობრა. კობრა არის, ხო? თუ არ ვცდები. და შემდეგ კაროჩი. და აი ზაჰა ბოლოში არის ყველაზე მაგარი ტიპი ზაჰა. და 40 დღეში ზაჰა როგორ ვარ უნდა გავხსნათ, ა, რა სიტყვა. წავიდა, ძალიან მაგარი. რა პრინციპია, აი ვინც გამოიცნობთ, გაღიარებთ, მაიცადე. რას გახსენებთ აი ეს? აი უეჭველი დამიწერთ, აი 100%-იან. აი ეს თემა რას გახსენებთ? ეხლა კინაღამ წამოს და მარა. აჰა, ეგრევე, ეგრევე, Fortnite, ბრავო. მაგარი community ბაზარი არა. ყოველთვის ამას ნატრულობდი. მეთქი ბიჭო, აი სეზონ პას რაღაც თემები არის და ხსნი რაღაცებს და ხო შეიძლება FIFA-შიც იყოს მეთქი და მართლა ეგრე არის. ბრავ. FIFA წელს კაი ტიპი ხარ პროსტა დაცვაში შემაშინიც. მო დაცვა არის მაგარი მუტალ. დალშე FIFA 20 არის ძალიან მაგარი რა. Ну, ვოლტაც რა თქმა უნდა. ბაზარი არა, იმენა Fortnite-ია. კი, მართალი ხართ? აჰა, გული ჩემგან. გამოცნობაში. ბაზარი არა. ეგ ასწორებს თო, ძალიან მაგარია, ძალიან. ნუ 40 დღეში მოასწრებს. ნუ Fortnite-ში არ ვიცი რამდენ ხანში არის, მაგრამ. ესე იგი მოვიდა ტალისკა. ეს ვაჟბატონი ვინა? პაულინიო. აუ, ძალიან ცუდი. ძალიან ცუდია. ტალისკა. ერთ კვირაში გამოდის მე-11 სეზონი. ბატონ. ყველას, აა, სუ ბრაზილიელები იყოს ფილპოს გარდა. ტალისკა აქ ხო არ ვათამაშო. აუ ფრედი მაგრად არ მესწორდება. რას ვიზა, ვიცი? შეცვლის დროს ფრედის ამოუწევდა ტალისკას, ანუ გაუცვლი რა, იმიტომ რომ ტალისკა ცოტა მაღალია მოშნი. დავიწყოთ რა მოკლედ რა, რავი, სხვა ისეთი ვინ? აი ფრედის ვინაჯობებს ბრაზილიელი ჩამშლელი. ნახოთ, არტურო ვიდალი რა აღერს ჩემი გაზ 24. აი ერთიც ნახოთ და ეგ. ბრაზილიელი, ამაიცადე CDM-ი მინდა ეხლა მე. ნახოთ. ლუის გუსტავო. ნუ კაზემირო არ მინდა.
ო რა ჯანზეა? ძალიან ჯანზეა, მაგრამ ძალიან ერთ. იმენა კაზემირ, პაშტი კაზემირ. Ну, არავინ, კაროჩი დავიწყ, დავიწყ. ტალისკას და იმას გაუცხლი ადგილებს. წავედით შემდეგი, აბა. ლუკას ლევია, არა რა ლუკას ლეივა. არა, ცუდია, ცუდი. ეგეთ ფეხბურთელებს ავყიდო. Вообще Артурიც მოსაშორებელი. Ва бургер кинги თვითამაშოთ. Кайгунду. Цвели дро гамахсен да акроцли. Марег марег шенсамзеса гано. Ау, дасваши лоу вот, пичо гада. Просто ма интересис, аба расизевс. Ника шени фани варо. Фани ара, мегобари хар. Фани да эс. Eğitimimi ağır gülüm. Tanrı bağır. Abi de abi. Abi Talis karar. İmina Deniz Rodman. Ey şeyra dartqma da ra kai aiqo. Çemi maregito da me. Nikos autograf şeyloba ara Spartanel. Pastar. Ach nach nach marega tskhovel. Ну милитао. Ასა იგზნობა რომ ცოტა გუნდი მოიხოდა. აუ ამასაც მარე გაყავს ბიჭო რა იყო ქართველს ხდები შემდგომი. აი შეჭრა. А, рачамането. Кай гайта, сачамането. Фудрафте ჯერ არ იქნება, იმიტომ რომ კოინები გვინდა სასრაფ. Alis Kaiser zevit unda auce. Emerson pizdets. Kare ra khodzea. Фред, Фредди, все, у кого надо дауться.
ეს გოლი. აკურატულად, ვინ გაიტანა თო? ფრედი, მაა ფრედი. არა უნდა უკან უნდა დამეწი, იყავი, იყავი. აკუბლი. ვაც მას კასილას ხავს. Sparta, მოუწოდე ხოლმე, Spartanel მოუწოდე ხოლმე რომ დაალაიქონ. დაალაიქეთ მეგობრებო, იმიტომ რომ ადრე ვაფშე არ ვამბობდი არც მარტო დასაწყისში და ბოლოს და ну აი лайკები არა ახონ რა. ასე რომ ჩემთვის დიდი სტიმული იქნება რომ დაალაიქოთ, რა ვქნა. ну YouTube ყველა YouTuberის თემა არის ერთი. ბევრი ნახვევი და ბევრი лайკები, ასე რომ ვაზი. ну მოდერები ვინც დაგხართ, გაითვალისწინეთ ერთ. Offside. Отправляет. Ара, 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 is one day ki radzma sad gaiksa. Ха. Кай игрок. Flangები დაამუღამ ხედა. აი დიო თქო. Emerson'ma sisli gaş. Aa Rafa mı prosot? Emerson'u konuyor. Su rahat smokta quella datsvis tema iqo. Ორი ძალიან დებილი გოლი გაიტანა. აჰა, ასე. ფრედი ისე უნდა დაუწიო. Ай голи. Исё планги, исё планги, су. Ай игре, миди, дазепиребули фегмурти, эмена су планг. Тан акета планг. Марик, Марик. Цителия мевиqo. Лави. Кай кац. О Батистута мегунда ეს. ეს კვატესი არა. აა სპორტინგში რო. გააგდეთ ეს თხა მე. ფირპო დაითრიო. რა ფირპო მყავს და რა უკიდეთ. ჯარემებს ვეღარ ვარტყავ.
არ და აქედან გოლს გავიტანე. მოდი დავამოვალოთ რა. ა ფრედი, ტალისკა ხო კარგად ატყობს, მოდი. ა აქეთ მიჩვენებს. ეი, რაცმა ტალისკა და რა გადარჩა? რაღაცა ну, короче, стримის გარეთ ავამუღავთ. კაი არის, ანუ რაღაც დამევასასავით იქ მეორე რაღაც ვიჩალიჩი, ასე ვთქვათ რა. აუ, ეგ გაეტანა ტალისკას. არა, არა. არ და ჯარიმები ალბათ ვინც მიყურები ცხამში, სუ გამქონდა რა და აქაც დავამუღავთ. ისეთი და აი რომ ნაიტბოტი აღარ სპამობს, GG ნაიტბოტს. აა, წავიდა 11-11-ზე, ი ბატონო. აუ არა, აი კიდე იგივე შეცდომა. Ну, აი 19-ში არ იყო ესე, ანუ ორჯერო გავდიოდი ეგრევე. Короче. О, ეს უკვე чудия. Верецело, кучу верецело. მე იმენა ფილპოს პირველი თამაში იყო, ზუსტად ესე გაუშვით. გრანადასთან პირველი გოლი რო გავიდა, ფილპოს დამსახურებაა ჭყალებში. მე მარიკ. ა მილიტაო რომ მოვიდა მოიხოდა დაცვის. აი ამას ესე მიჩვენე. რა ვერ გავიდო ბიჭო. A music is her. Nikolas Mevasebi sheni fani varo, gaikhare music is her 25 rublistvis gaikhare. Zlata. Ах, бичо, кутхურებიც რო არ გადის, ეგ чудия. Эй, Фредди, Фредди. Hello. წავიდა ცირკი. აკურატულად ეგრევე. ტეიშეირა. ჭვარა კაია. არ დადო ჯარიმა. ეს FIFA 19-ში ჯარიმა იყო.
აუ, აი. აუ, როგორ მეგონა რომ მიხვა, მიხვა. კაია კაცნაკლული. რა გტალო. მარიკ. არ მომწოხ ეს მე. ჩემ ბრალია, უნდა კაცი უნდა მიიყვანო მაგ შემთხვევაში. ვინაი? არა, მარეგა გაიყიდება. ანუ ზამენიდან კარგად ვერ შემოდის რა, ანუ ჩემის რესპონსში რა. დაიხ. აბზრიალა ამ ხელა შაკილონელი კაცი. ბარბიკიუ ჩიკი. ტალის კარი. ო, აი. მარიკ. მაინც და მაინც, ბიჭო, პას, ნუ ამას პასი არ აქვს ხე გამახსენ. ესეც მეხუთე. არა, გადაჭი. მოსაგები, მაგრამ არა აქვს. ვა, იბრა სტილში რო ურტყავდა, ბრავო, ესეც ახალია ფიქრობა. აუ, აფსაიდი. FIFA-ს გარდა ძმაო, ყველგან მაგარი იღბალი მაქვს, მაგრამ FIFA-ში არ მაქვს. ა მე გადავდა ეს პატრონა ფეთქი. აი ეგრე ბიჭო, აი ეგრე შეგნიდა დეიდა შე. შეგნიდა დეიდა. გასპამეთ # გნიდა დეიდა. Firpo, Firpo. Kai. Çarı mı ara? აბურთი აიღო, ბრავო, ბრავო. ანუ მე დავაჭირე, ანუ მეკარის მოძრაობები მე მაქვს ჩართო. სემ ნახევრად რა. 4-4, კაი. აი ეს ახლა კუთხური არ გამიტანო, პირველი გავგიჟდები. გნიდა დაი, აუ, წად ნახე რაღაც დაამთავრო. 4-4.
4-4 ნავი მაგარი თამაში იყო მე ვისიამონე მარა რავი ბიჭო ой хайცი რა უნდა თქნა აი ეს ბალიში რო არის ხო ზევით არის აწეულ ხო და უნდა ჩამოვწიო ოდი შენ ბიჭო აი ეს ამაიცა აუდგე აუ აქ მუსიკა არის ვიჭო ხო აი როე კოპის თემა ora gamaşe şe FIFA aktüs. Kaşe şobanas metamaşe. İmena gamaş. İmena AES içimeba, ra es adgeba. Da es kavaketot. Bak. Me zevit kon. Oh, kukura gamisordeboda stremze rame. Chili minda zavi. Ego, ho? So. Oy, ho. ცოტა გავასწორა. აა თავსაც ვდები. ნახდე ბაბა. ვა, გამოვიდა. რაღაც შევასრულეთ. აი ა სეზონის პროგრესი. ვა, კობრა კაცი გაიჩთ. არ ჯერ არა. ედენ აზარ ვიკენდ ლიგაში მობილო. აი ცხრა თამაში ამას ვიკენდ ლიგაში რო ეჭველი გოლდ რერ ლუან. ოკეი ლუან. აზარი, ედენ აზარი სტატისტიკა. გაიხარე თათარ, თათურაშვილი. აი და შემდეგი არის უკვე კობრა. ძალიან კარგი. აქეთ სეზონი დეილი, აა, დეილი შევასრულეთ, დეილი ობიექტი. 60 XP. აია. და კობრა ჩვენია. კობრა ჩვენია. აა, კობრა თუ იასნია კობრა თუ ვანე კობრა. აა იაპ. ოღონდ აუ ერორიო, ბიჭო, კობრა რა იყო? მე ნა წაუშხამა კობრა. აზარი რო დააგდოს გასულს. რა სიტყვით, აბა დაწერეთ კომენტარებში, არის გუშინდელის მე პროგრესი, ხო? გონი. ერთი მოვიგეთ ერთი ნიჩი. აი. კობრა გაქრა. ო, რაც შეეხება ტალისკა მომეწონა, ტეიშეირაც მომეწონა, მარიგაც კარგად გამოდის რა. ფრედის კაია. შემდეგი მისია იქნება სემე დუ. 15 კაცზე ვიწყებთ, რა თქმა უნდა. 15 კაცზე პაკო ფენიქსი დაიწყებ. არტურას დააკვდა. აა ეს უნდა გამეყიდა ეს. ო, ფიტნესებიც გვინდა და ფიტნესები მაგ ხო აქეთ არის. აო, პოპო პარა. იაკ. რომელიც untradeable არის 7. ხუთმეტზე რაზეო. კარჩე 15 კაცი რომ იყურებდა, პაკებს ხსნიდი მაგდენზე. ა რა ვნახოთ, აბა მეც რო ცოტა ხანი 1-5 წუთი დავისვენ. რა გინდათ, ვინ გინდათ, რა ვნახოთ, რა გავაფუჭოთ, ა?
ჩავრთო Fortnite-ი, აა Fortnite-ი აღარ. აბა ვინ არის? ნახე რა ძმა. ნახე რა ძმა, ენტომი. სხვათა შორის, ონ ვა, ნაჭყიბ. რა ვახარტო, თამაშო FIFA-ს. ნახე რა ძმა. ენტონი რა კაცი. რაღაც ის არის, რა ქვია. ხო, 2K20 მოყვა ეს რა. Ronaldo Messi. მოკლედ ეს არის ჩემი თამაშები რა. ხო, ისინი დროებით წავშალე, მარა შემილია რომ მერე დავაბრუნო აი აქ არის. აი ესენი შემილია, ნახე. 16 შემილია გადმოწერო, ფულს არ გადავიხდი რა ეს. Demo Fortnite-ის წავშალე არ მინდოდა, იმიტომ რომ ადგილი აღარ მქონდა. 2K18, 19, PES-ი, ნახეთ რა ხდება. შევიდეთ ეს. All for Honor-ი რა, მაგრამ მე ვასე უბრალოდ რა თამაშს ვერ მოშ. აუ, გულიტი მაინტერესებს, PES-ი. გულიტი მეც მაინტერესებს. 5 მილიონი ეღირება გულიტის დარწმუნებული. აუ, გულიტამდე როდის მივალთ, ა? ჩატ გულიტამდე რო მალე მივალთ გულიტამდე. აუ, ეს გულიტი ღირს 5 ხო გითხარით. ბიჭო, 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 ბიჭო. სუმწვანია, სუმწვანია, სუკაი. ზიდანი ვნახე. ვინ მინდა? ა, მესი მაინტერესებს და რონალდო მაინტერესებს. ეე, რა ძმა, სიმპატიურია. მესი მილიონერს. აი, მესი რო დამიგდოს არა, არ უნდა FIFA-ს. სტამინა 75 აქვს, სხვათა შორის გამოუსწორეს, არ ქონდა მაგრამ თუ არ ვცდები. ნეიმარი ნახე. ო, ნეიმარი ჩვენი სტუმარი იქნება წელს. ნეიმარი სულ გვეყოლება. წელს ნეიმარი ჩვენია რა. წელს ნეიმარი ვაზეხთ. აა, ნეიმარ რა იაფიღებს თო? 700 რა პუნქტი. აა, ძვირი არ ღეს. აა, ისე 92, მაგრამ აუ, ცუდი რატო უნდა იყოს? 5-5. აუ. 700 იღებს ნეიმარი. დედას უტირებ დავით რომ ნეის. და ჰა, კრისტიანო ნახოთ და მოუცხოთ რა. და მბაპე, აუ, მბაპეც გამისორდება. აი, რონალდო გავს კობრას ჩემ. ისევ ძველი სახეა. რონალდო რა აღერს? აუ, რონალდო ისევ ძვირი იღებს რა. ძალიან მაგარია და აბა, აუ, რონალდო. ყავდა ხო რონალდო გოლდი, ჰა? აუ, რა кай იყო რონალდო მყავდა FIFA-ს.
აიყო. აა Atlanta United. აა Mercedes-Benz ბაზარია. ხო, ამერია. Stuttgart-ს აწერია Mercedes-Benz და ალბათ მაგით. ხომ ეს გამიკვირდა რაღაც ეგეთი გერმანულ სარგოს მეტი სტადიონი. Ha jokey magrat momkhoto. Ois var, a Militao. Marek, Marek. Avida. Kaya. Bicho, ay pasi. Aroch. Marek, ay meure time-ში кайხარდა თავიდან აღჭურს. Damirxa sastik. Tatsua easy physic, ay. Ау Артури, მაგრამ გამევასე. Угу. ოფსაიდი. კაი კაც სალამიო, ასევე გაიხარე, გაიხარე. ბოდიშით კიდევ ერთხელ რო კომენტარებს ვერ კითხულო. მიზეზი ბევრი ვართ და ვაზი ხართ. კიდე პასი არ გავიდა. და გოლი. დაგვერხა ბიჭო. მე ისე გამწვანებები აღარ არის. მე კაი. გახსოვთ ალბათ. აღარ არის ის რა ქვია, კალადბურთი. გაუჭირდა ახლა ამას გამოტანა. აუ, უნდა გადამეცვალა, არ უნდა გადამეცვალა, არ უნდა გადაცვალო ნიკოლოს, ხო დაამუღამე გუშინ რა ქცეს. ზდეცი, აუ ნოიერი მაინტერესებს აქ როგორ. რატო გამახსენდა არ ვიცი. მაინც მაინტერესებს. აი ტალისკას რატო ვათამაშებ უკნიდან, იმიტომ რომ მაღალია ტიპი, ხვდებით და აქ ფრედი იდიოტობა იქნებოდა. ერთი პასი და არა ბიჭო არა. ე ნიკოლოს, რატო იგონებ? მარტივი ითამაში შეარასო. ფუ ბლი. ერობი მომეშალა რა. ალის კა სტრაფ. კაია. ძალიან ემოციებში შევედი და მარე გიყურებ თვალებში გიყურებ ტალის. უუ აკურატულად სირიგუ მაიღო ბურთი. ნეტო როგორ მოგწონს რავი, კაი. ახე რა დაუშვა. უფ, კაისე. მოდი აზრი არა აკუთხურებს მე როგორც ვთ. აი ამის ფიფარი ბაგი. გადი ბიჭო რა. არ გავიდა გოლი, აი კრაი. ბრაუ ნეტო. ანუ ნეტოზე მაგ დაყენებული სემ, ანუ ნახევრად მე ვაკონტროლებ რა და ხდები. აი აუ მარიგა რა არა სწორი ხმა ეს. ვინ თქვა ტერშტეგენი კაიო? ბიჭო, ანუ ფაინეს შუთი გამწონებები თუ არა, ტერშტეგენი მართლა კაი იქნება. ეხა გამახსენე.
მოვიხოდეთ ხო მეგობრებო, რა სიტყვით, გონი მოვიხოდეთო. დაცვაში იმენა მაგრა თამაშობ მართლა. ეხლა ცოტა რთულია ეხლა, მაგრამ გუშინელთან შედარებით როგორც ცადა დედამიწა ისე ამ გონი ხო? დედას უტილებ ეგ არაფერი. Ничего. Ничего. ეს ვინა? აუ მარე, ვა მარეგაც ხოძი. ამა არა, მარეგა არის რავი. მარეგა უნდა გავიცნოთ. მარეგა უნდა გავიცნოთ ყველა. აი ეს რა დაარწა ფრედი. პენალია მეკარემ თავის ამოჩი. განწვანებები არისო, მაგრამ აბა რა მე არ მინახავს. თუ ნახე გუშინ, აღარ მახსოვს. აა ფრედი მეორე ფეხი დაარწა. ესე რეალური არის. ეს რა შვება, ბიჭო ეხა. ბატო მეძერსკა. მიდი, ტალო, მიდი ტალის სანთელებით კაცო, მიდი. ოხ შენ გენაცვალე, ჯიჯი ნიკოლოს. გამო, ცოტა გავრკვევობა იყო, არაუშავს. Squad Battles-შიც მოვიხოდები. Ну, არ ვიცი, თუ გაგისტორდებათ ვითამაშებ, რა. ეს გოლი. ოჰო. წახში. აუ გამისტორდა თქვენთან ვიცავა მართლა, რომ აი რაღაცა გუშინ მაგრად გამიტყდა. ეხა მიცნობთ როგორც, რა ვიცი, როგორ სტრიმერი და საქართველოსი კარგი მოთამაშე, მაგრამ გუშინ იმენა ნაგავი ვიყავით, მაგრამ დღეს ცოტა ნიჩივი. მოვიხოდე რა. დაცვაში ესე მალე თუ დავამუღამებდი არ მეგონა, იმიტომ რომ გუშინ გატეხილში ვიყავი, სტრიმი რომელშია დავეგროზე მეთქი დაცვაში რას გავდო და ჩაუჯექი ძმაო. იმენა აი ძალიან დეტალებში და რავი მეტნაკლებად მოვიხოდე რა. Ну კიდე უშვებ შეცდომებს, მაგრამ ამოვასწორებ მეორე სტრიმინად. ბიჭკარი. აჰა. აა, არაუშ. აი ახაც შეცნობა დაუშვი. კაპიტონ გაიტანო, არაუშ. ხვდები რომ იმათაც მაგრად უჭირთ დაცვა, აი ზარად. აი მე, ბიჭო. ოფსაიდი. ვა, ნახე რა მაგრა თუ ხდება ჩვენი მოლურჯო პანტერიკო. კაი. არა ვიკენდზე არ ვიცი რა იქნება. ვიკენდზე არ ვიცი რა იქნება. მადლობა 600 ლაიკისთვის. გაიხარეთ. მის ნიკოლოზის ფანია გულები. აх, გაიხარეთ, ჯიგრები. მეგობრები, ფანები არა, მეგობრები. წავიდა აბა. გულიტი ვიეირა გამისწორდება უკან რა. ფიქრობ უკვე რა, ძალიან უკვე იქით ვარ. უკვე ტოცები რო გამოვიდა FIFA Out-ში იქით. აუ არა და ეგრე გავიდა დრო. ბალო რა ძმა. ფირპო. აა, ცუდია. გოლი გაიჩი. მარ
ეფექტიvad gadis. Avara. Au წყალი გადამწდა. Ахჩი. Არ შემარგეს გული. Nikola Chatroulette gwindo. Ekhlavi ai gamukhto. Ai es meore taimi damtavrdes da chavt. PlayStation sak akhalis platforma Chatroulette. Shemide da tsvatide. Midi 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 Fred, Fred. Tavi. Tavi bichu. Tavi, tavi. Penali arda do gavgizde. წადი, გაიქეც, გამიხსენ. არტუროვიჩ, არა, არტური ტრეში. არტური არ მოიწეს რა, მაინც რა, მე არ მოიწეს. ჯიჯი. აი, ო. Arek modu. Ua, ეს უკვე აბა ვაკიარა და მართლა მარე გა. Ძალიან მაგარი იყო, ბრო. Сау. Браво, ჯიჯი. Браво. Bravissimo, რავი, კიდე რა სიტყვები. გაიხარე ამირან, მადლობა. Дари, ჯა პირველი რეიჯი. პირველი რეიჯი. პირველი რეიჯი. არგენა ნუგინდა, შედი ტაქტიკებში და იპროფესო. არგენა ნუგინდა. მიდი. აი ტალისკას დასვაში ლო რატო უწერია FIFA? ჰა და რატოა მაგარი მაინც? ა თქვენი არასო. უხში. აი, წავი. ტალო ტატანო, მიდი. ოსა წავი. აი აკუშვე ხოლმე ძირითადად შეცდომებს. წავიდო. არა, ბიჭო. მაჭამა ნაყინიო ნეტო კაია რა. ონ თვალი არის კაი, ცუდია რა. ეხა რო ვამბობ ხოლმე რე გოლი გადის. ცუდია, ნეტო არის ძალიან ცუდი ტრეში. ტეშეირა მოწევ კაიფში ხარ ესე ტრიალებს, ბიჭო, ვერ გაუგია საიწავი. იჟია მაგაზე. აა მარე გასორე თარაზოში აწონ დაწონე პასი და მერე ისქენი, მერე მიეცი რა. უფ, ვერ ჩავჭერი ფრედით, ნიჩივე. ნიჩივე. აი,
ძალიან რთულია FIFA რა, ძალიან რთულია. შარშან თუ ყველა ითამაშებდა FIFA წელს, ძალიან ცოტა თუ ითამაშებს. აუ, ზუსტად საპირისპირო წავედი და ზუსტად იქი წამოვედი. ვანგა, აი, მეორე ვანგა ყოფი. აი. აი, აქ კიდე ერთი მინუსი არის, რომ ბურც რო ვართმე, მე ჩქარობ სტრაფად ვაძლევ პას. და ცოტა უნდა დააწყნარო ნიკოლოს. აი, ეგრე რა, აი, დასტოინით. Вообще сайдан чачра голи. Талиска рамхела бичо ჭრის. Ай Погба გაასწორეს მან. Ай, რამდენად. Ахი დასვაში იმენა. Браво. Талис кай паси გაკ შენზე მithres Facebook-ში მომწეს. Ай, 93 წუთი 4-2 რავი, ალბათ მოვიგეთ, ალბათ. Tempi როგორი დაბალია. О, კომბინაცია кай იყო, мара. Хо, ასე ხარდ რა. Volta დაიდება ხოლმე, მეგობრებო, კვირაში 3-ჯერ, 4-ჯერ დაიდება ხოლმე და Volta story mode-ს რომ მორჩები, ყოველ ხუჩაბათობით გაისტრიმება ხოლმე. Spartok თხო დაუწერე ხოლმე ჯიგარი ხარ და მადლობა ვინც დაალაიქეთ. და თავით ერთი გავიტანოთ რა. ნიკოლოს დაცვა მაგრამ დაგიმუღამებია საორ. გაიხარეთ ჯიგრები ხართ რომ აი აგერ უკვე თქვენი თვალითაც ხედავთ ხო რა. გუშინ გატეხილში ვიყავით ზა. ძალიან გატეხილში ვიყავით ზა. დაიხა. არა შეცდომა აი ეგრევე. გამობიჭო. აი. აა, ორაგ მიდურათ მოიგერია. ნახე რომ დამატებაზე ვეღარ გავიტანე რა და ზუსტად მასე გა. გონი კი არა და მოვიგეთ რა ოფიციალურად. ეხა აი ამას წავარ. აა, რა, აფსაიდია რა ბიჭო. ე. Арасоре. Статები აღარ არის. Weekend League-ა მეგობა რო 2000 ფულა უნდა დავაგროვოთ რო შევიდეთ weekend-ში რა. მადლობა ანრი გაიხა. მაგრამ თამაშო FIFA-ში საღო. გაიხარე. გუშინ პირიქით ვიყავი დაგროზული და ეხა ცოტა მოვიხოდე რა. თავარია, აი დაიმახსოვრეთ ვინც FIFA-ს თამაშობ და ჩემ თავსაც ვეუბნებიო. არ ვიყიდოთ ტრეში ფეხბურთელები, როგორც კაზემიროა, როგორც კაზემირო ეხლა გამისტორდება, მაგრამ მე რეალ და წელს იქნება ნახევარ დაცვა ყველაზე მნიშვნელოვანი. აგერ ონოს თუ გიყურებს დღეს დილით ვისაუბროთ რა. 60 ხელის მოგება გინდა რომ 2000 პოინტი აიღო. კი, მახსო შარშანაც ეგრე იყო. ზარია. ვა, კუკუ რა ვახა. Ну, вот мы дрес арцамигия 1500. Классо. Озда 14. Че ра дросия. Мара, შეიძლება მეუნები 66 ხელიო. დივიზიონებში თუ ავედი, ძალიან მარტივად ავიღებ. კვალიფიკაციის ქულებს პლუს ხო გვაქვს ჩუქნიან რა 116 ნუ კიდე ბევრი იქნება. ვა, კუკურა გაიჭდა. ერთი კაცი გაიყიდა ვინ? აფქარი ვინა? აზია. ესე იგი სამი თამაში, ორი მოვიგით ერთი ფრეიმ. იდეალურ, კაია. Militao ძალიან მაგარ Sydney-ის ინფორმი გახსოვთ? ბოლო ინფორმს ქონდა 62 თუ რაღაც და ნახე წელს რა მაგარია. თან არაფერი არ უყენია და ხო არ დაუ ინფორმი უნდა დაუყენო ამას.
Shadow-ს აუყენე და იფრენს აი ამაზეა რა თქმა უნდა. ნახე, არაფერი არ მაქვს დაყენებული რა, უბედურება. უნდა უყიდო რაღაცა. Draft. მეგობრებო, drafti მერე იქნება, იმიტომ რომ ჯერ coin-ები გვინდა. Rao davala iko streami. Va bazari era gaikhara. Kuku rasitqi Nikolos tselsats gekneba Toti. Ki ki Totize sheni kuku ras emotsiebi vis moenatra daqret chatchi. Vints aritsit shegizlia chebrzandet. Nakhot, anu traileri sponchi ari Toti Marcelo ro davagdet. Qvelaze magari emotsia khonda kukuras mo. Momenatra ik magari iqo. Kukur Totize shen tu chemtan gaichtebi vapshe magaria. Levansas vetqvi da samive mertat gaoxsnat sheuberot ra. Goni kai idea. Kakras gamokitkva chavatarat da noembris bolomde, anu noembramde gaoxsnit pakebs da. Mere uko shevagroebt noemberi, dekemberi, yanvari daakhlobit 3 tvis ganmavlobashi. Ara 2 tve gamuds, 2 tve unda shevagroot pakebi ra. Iduna parki, vah tkvenki, ai imito miqvarxat ra, su da mauiqvat, me vapshe sva gam. Chigrebi khar, chigrebi khar. Ai is ra, is stavachi. Chigrebi khar. Stadioni, tsavedit aba Iduna parki viqidot. Indauris parki. Kids, aha, ara sori. 750-at viqide 800-at gauqide. 50 coin-i easy peasy. Kho ak ar vitsi SBC-s ligebs reps daaqineben, daaqineben ki ar da gamoushveben. Ai ga agar makhsus. Nu ertva momtsera is katsi nakhe Irakli Gamers ro gauda FIFA-shio da agar makhsus ra erko. Tu gaxsot nakhot ro. Tu gaws kide ma interesus. თუ გაიხსენებთ დამიწერეთ და ნახე. ბარსას ფორმა იყიდეო. აუ ბარსას ფორმა თუ ძვირიღი და 3000 ვერ ვიყიდი რა. ალბათ ძვირიღირება. Ну ნახოთ, აჰა. ბარსას ორივე ფორმა მომწონს. Ну პირველიც კაია, მაგრამ ბანალურია რა, ეხლა. ახას ბარსა იყველგან ბარსა. ესე თემა. ლიგა, მოდი ნახოთ ბარსას ფორმა. ო, ну სტრიმი იქნება 12 საათამდე. Drogba ნახეო, კაი გაჩით. Drogba კაი იყო, მომეწონა. მეც მაინტერესებს. აბა ბარსას ფორმა 200-ად ყიდული. აუ, აი ეს მევასება მაგათ. მეტი არა, ბიჭო, 2000-ს მე ვერ გადავიხდი ამაში. არ და რა მაგარია. 2000-ს არა ფული გვინდა უეჭველი. აი ეს მეორე 1200-ს. აი იყოს მეორე. შემიღბავს თან წამოვიღებ დაოხსნათ და დაოხსნათო. ბაზარი არა, ბაზარი არა. აო აა, მაიცა. აუ, როგორ ოპა, ირაკლი გეიმერი, ნახოთ. აქვია. სად გაგახსენდა, საურჩ. ბარო. ხო არის სწორი. ბარ.
აღარ არის ბიჭო. აღარ არის. დაიბრდა ბიჭო, თუ რა თემა. აღარ არის ბიჭო. ბარო, ბარო. კაი, არ გაგიტეხავთ. აა, მაიცა. Samuzat kusmet yanıyor. Arar ito. Aa, agar gavs, agar gavs. Sirakli gamer, agar gavs. Vara mayit sot, ara bicho. İ gana xot, FIFA 19-çi gana xot. FIFA 19-çi ara 1-1-çi. Ak ise ra gavs, ay ise ra, ay am, ay tavit da ragatsis ise ra. Gana xot FIFA 19-çi, tsavet. წავედით FIFA 19-ში. ეი, ჩემი გუნდი, გუნდსაც განახეთ, ბანო. დროგბა განახეო, აქ განახე. აი აქ რა მაგრად გავს, ბიჭო, ირაკლი გეიმერს, აი არ ვიცი, 1-1-ში ძმა. მოვიკითხავ ირაკლის დიდი სიყვარულით მაგარი ადამიანია ძა. ხო, რეტრო იქნება, რეტრო იქნება, მეგობრებო, დაიმახსოვრეთ. Ну, დაახლოებით ალბათ იმ კვირაში, ხო. İm kuyraşı ya ne ore kuyraşı ram. Ta o vitamaşı bir çemi gündü. Gavik senin türetim. Ekhan ahi. Eh, ragundi, ragundi. Saidan sa. Arda FIFA 19 guşin cin arda avic. Es guşin cin igulis khmeba cina sektembers. Gavs ki ara, ra vic, mo egeti mzgavseba me ar minakhs. Bicho, ajigrebi khart ra, ai martla magrad gapasebt da miqvarxt. Anu, ra tema ari, itsi? Anu, ukve ertmanits ugebt ra, anu, anu, community zaan magaria ra, ai zaan ra, magrad misordeba. Anu, igive shutqebze da ragatseebze ukaipt ra, da eg misordeba. Tavidan rtuli iqo chota, imetoro met chota ise viqav. Vah. Au ragundi dautove, ragundi dautove, arci. O Nikolozi var, şeymiş. Abam zatkar çemi gundi. Vay me. Vay me, esrar. Esrar. İki salahi ya, ay salahi. Esrar, esrar dautove. Tabla nahi rakhteba. Toti Ronaldo, Pele, Mbappe, Griezmann, nu es ijari. Es ra, opa, eset. Pizdets. Au randomi max samushao chi. Fantastika ara, me agar gavolak. Marek, ak qvelgan შენი არასო. Ე, ეს მაინც მოვიდა. მარიგა, ჩვენი ძმა. აი, იყო. აუ, ნახე რა სტატები აქვს. ვიდალი, გაზ 24, ან 25. ო, ლაკაზეტი, სასწაული, ძალიან, ძალიან სასწაული. იყო მარე 2-3 ხელი. აი, იყოს რეტროს გაუშვებ და მე იმას ვიზავ. თორე ვიკენდ ლიგაზე მე ვეღარ გავალთ მეგობრებო და ტეხავს რა. Ha Ronaldinho 494 თამაში. Წამო ეხა გეიმერი ვნახო. А, კიდე ვიღაცეები მყავს, მაიცა. Уф, Ronaldo, Pele, Modrići, Toti Modrići, Toti Messi, Maradona, Roisi, Azari, Mbappe, Griezmanni, Salahi, Neymari, Ronaldo, Ramosi. No way. One day ki Kante, Agüero, Varane, Karroç, ხო არ გადა. Sony. Sulo da gulots მე. So da მერე ჩაყდა состаვი. О, ра Neto. Neto იქაც ხო. О, Benedetti ძალიან მაგარი, Benedetti. Вообще Benedetti, მაგრამ არა ვის შეუწყვილო. Кай, მოდი ხა Irakli gamer-ი უნდა, ხო? Მოდი ერთი პაკები დავცხოთ. Რამდენი? Მარტო ერთი დარჩა.
ავიდა. აბა, ბილბორდი. ვინ? და სირიგუ. აუ რა ძვე. მაინც აჰა გუნდი, გუნდიანო. აფ. ხო, ეხლა ნახოთ ირაკლი გეიმერი. აი აქ გავს მაგრა. ძალიან მაგრა. მოემზადეთ. ოპა! ვაი, აი ერთი ერთი. ეხლა რაღაცა იქ ერთი ერთი გავს, ბიჭო. ესეთი მსგავსება არ მინახია. გაუსპამოთ ირაკლი გეიმერს გულებ. ვა, რა მაგრა გავს, ბიჭო. არ ვიცი. კომენტარ. ირაკლი გეიმერი ვინ არისო? ნიჩუ. უეჭველი ნიკოლოს. რა მაგრა თქოს, ბიჭო? ძალიან მაგრა თქოს. იქ უკვე სხვანაირია 20. იმენა 1-1. ა, მეკარე ყოფილი. ო, მეკარე ყოფილი, ეხა დავაკვირდი. მაგრად გავს, მაგრად. ბაროვერო, ანუ იმედია, ხო, ჩვენთან ჩელენჯი მოვა რა, როცა ჩამოვა ომარიც რო იქნება. და ბაროვერო. ბაროვერო, გაუმარჯოს ვერო, თუ რა. წავედით, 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 წავედით. დაცვას მივხედოთ, ხვედელიძე, წავედით. ოპესი აღარ მინდა. ა ხედელიძე აქ ყოფილიაჩი. სააღერცმო. ანუ დაასახელე ლუბოი ყველა აქ არის. ხუფარაშვილი რომელია? ჩემს გარდა. ბარსას ფორმა იყიდეო. ჯერ ვერ ვიყიდი, იმიტომ რომ ფული გვინდა, ფული. ვაგროვებთ. მე შეიძლება. აი, wants to watch to დავაგდეთ შემდეგ კვირას, მაგრამ გაასწორებს. ესე იგი რა ხდება აქ? ნეიმარი ჩელსიში გადავის. ა, ნეიმარი გადმოვა ბარსაში. ხო, დროგბა მაინტერესებდა. ვა, პირლოს ნუ უეჭველის პირლოს ხუთი რატო? აი, და ერთი მიზეზი მითხარით, პირლოს სკილერი იყო. მაშინ ხავისას ხუთი უნდა ქონდეს. ვიკფუტი 4. მე ვფიქრობ, რომ პირლოს უნდა ქონოდა 5 ვიკფუტი, ანუ ხვაზე ხართ რა და სკილი 4. ხუთი რატო აქ ვერ ხვდება? ვამბასტენი. ო, დროგბა მაინტერესებს და წავედით. აი, კუკურ ამას დაწერა. კუკურ, საშენოა ეს პირლო. ხო, 5 სკილი რა. ა, ვინ გვინდა? ხო, დროგბა. მეც მაინტერესებს. ლორი არის, ლორი დროგბას მე ლორია გამახსენდა რატო. ამ გვილია.
ა პატარა დროგბა მილიონი ვა ნახე რა кайფასი აქვს მარა 85 რო აქვს ნუ ჯანზეც აო მარეგა ეს დროგბა არის მარეგა რა აი ნუ ქართველებზე მე რა გავაკეთებ ვიდეოს და ჩაუჯდეთ და უყუროთ რა წავედით ეხლა ვითამაშოთ ხო ო ანუ 10000-ით და სემედო მოვა რა სემედუ უფროს დიჟე რაივალსი რა თქმა უნდა ზიდანი ნახე მეგობარ უწევ ნეტოს რამე ხო არ დაუყენ თუ არა იყოს რა კაია რამე არ გაფუჭდეს აი ამაზე ჰავკი მინდა რა არა უშვებს ტალის კაი FIFA-ს ლოგიკას ვერ ხვდები დეფენსში უწერია low არ და ძალიან მაგარია რა წავიდა გილოცავ ახალ სეზონს დაწყებას და წარმატებულ სეზონს გისურვებ გაიხარი ალექს გაიხარი ჯიგარი ბურგერი გვინდა არა ისევე ის წავიდა ნო საფრანგეთი ის პეპე მეგონა ის პოიც მარე გამოვა პირველში ფრედი მოაშორე ზმურად როგორ არ მევასება მოურინიორ რა უთხარიო ბაზარი არა ვა რა მაგარია ნახე ბარსას მოზაიკა ესეც სიახლე არის არისო აუ ეს ევროპა ლიგის ბურთი მაგათ ამევას ე არა ძალიან მაგარია ვინც ამბობდით რომ იგივე არისო დამენახეთ არა ნუ ეგრე ჩანდა რა ალისკა უკან კუკურ ცოტა ცოტას და წავა ფრედ იარა ჯერ სემედო უნდა მოვიყო ნახე რა მაგარია განათება თო ლურჯ ასო წავიდა ბა იღბალი ჩვენსკენ ой кока-кола გაიჩთა უშაქროთი არა აუ მოთი აი აუ ფეიკი მინდა და ფეიკი შეთან არ გამორი ჩახავასტო აჰა, აი ხო. შარიმა, ძმა. რაც მომიჩი კაი არ დიდი ოუტში სიდნეი მოხსას რა მომიჩი კაი ო აუ კუკუ ტუტორიალი დადე ჯარიმების რა მაგარი პიზდეც თავად თუ ვიცოდი რა დავარ ო სიდნეი ძალიან ვირია აი FIFA 19-დან მაგრამ დამევას ах шин рош
Aha, Sydney. Ava, Sydney's informi. Da ravi, imena Maldini. Ძალიან, ძალიან მაგარია, ძალიან. აუ, მო, მოჭრას ვაჭებ. Ho Sydney FC Mutruki. Ძალიან ჯანზე. Ой, край, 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 край. Firpo gaikets. Эх, кутхуридан თუ გამიტანეს ა. Аре, მოწოდების სიმაღლეზე. Итки გაიტანა. Ну, Эмре Джонс შეუзли. А игиве методит შეიძლება, ай вот. Зан ухешობს და ამასაც გაუგებს. კაც. Марек, Марек, შენ სამზესა წავიდა, აბა, ამას ვერ დაიჭერთ. ჯარი. Ала, ту игивея, моди талис, сатха. Талис. Хеди, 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 пич. А, игра. Айс мизани, куку. Ай мизани я, да. Ара кукул шевцдит. Аа, игре ара. Игре ара, агар ара. Санцуха. Ва. Чу гони, а су гони. Нави, каргат, ориен, че. ფეხი სადამ, ნუ მეკარეები წელს უფრო უფი გახდა რა ბრალ. ფეხი სადამ იტოვა. ირპო. ხე, მილიტაო მგელიაც მე. Уф, рамачама. Артур, рато мехснеби. Рада Артур и упро шуа ари, хо? Чари, чари. Харима, FIFA. Ну, ладно, ладно. Кукурас ро уყვარს Фреди, гайчит. О, рам икна, раш. Гам, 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 гам. Пенали дадо, бичо, ай, раса са цило рагаце еби. Пенали дадо, бичо. Лечо ели, акета артус. Хони, пенали ц егре яри, а, вара. А, шуваши да мир тхавс. Ца. О, да, да, и тоно, шо, да, вообще схова. Вообще сва механизмы я понял бы стать. Вот че, хау, да, пенали дам. Молодец.
Ey, რა მიქნა ეს? აი აი. არა უშავს თუ იქნება პირველი წაგება იქნება და ორი მოვიგეთ ერთი ფრენი. აი გამიტო. აუ მუსიკა ჩავთოთ მე. ვიწყინ. არა უშავს დავაქამდი. Okay, driblingi saçemuo, saşenuo. Allah yar garbis. Sağ. Bu amastan çavagit. Şemis. Ekopa tam denim o gibi oldu. Kamu kamu mekare biço mekare da nu taçerili mi konda sen kutkabiz. Çemi kayık etsin. Vay be sen. Sağ ol, sağ ol, sağ ol Mika. Karga tam olsun. Saat mi saat mi çok? Saat mi şey mi? Ah.
არ და სულ უტევდი და ვინ ყავს დაცვაში მაგარი ვირები ყავს ჩემი იმენა გადააგდო ის რა ქვია მარი ვი დაცვა მაგათ გაართვა კარგად თამაშობს ეთყობა რა ანუ ერთი შეცდომა და გოლია ეგრე მაგრამ ითამაშა დაცვაში საუბარი. გუგურ მოვიხოდი ხო ისე, ნუ 4-0 წავაგე, მაგრამ დაცვაზე ცოტა გამოვასწორე, ასე თქვი. Riti დავეხმაროთ ნიკა და ბაზარი არა დავეხმარო. ესე მეც მეურს ვეხმარები ხოლმე ზოგადად გაჭირვებულებს და ასე შემდეგ. როგორც სპორტსმენი და ისე ადამიანი. წავიდა შემდეგი რა, დაცვას რასაც უყურებ გართულებულია საკმაოდ კი. Window. Წავი და შემდეგი ეგრე. ისე რა გუნდი, უნდა მოუგოცეს. Thank you.
შეგილია არც გახსოვდე, მაგრამ ვაპირებ არხის მოხოდოს და იქნებ დამეხმარო. სანდრო, ძალიან ბევრი მთხოს, და ხშირო დაგეხმარო, სხვას 20000 კაცს ეწყინება, ასე რომ შენით მოიხოდო რა. ხო, რა პრობლემა, მე დაგეხმარებული. ბევრი მწერს მაღაზი და ნუ ისეთ უხერხული თემა. ხვდები რა. თორე რა პრობლემა. ძალიან ბევრი მწერს. მე რა ცუდად გამო. Midi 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 savi de onda mı Ara მე ცოტა მოვიხოდე კუკურ დაცვაში. Просто შენ ახლა სუ დრო შემოხედი 4:00-ზე. იქამდე მოვიგე 2:1 წავა. ეს ვეფშუ, ბაჩი. ვინ გამიტანა? Sunda mı? Damatebitat rtuli ari am. Ამატებით რო გაიტანო. Фу, блин. Ტალისკაზე რატო არ გადავიდა ბიჭო ტალისკაზე რატო არ გადავიდა ვა ბოლო ორი ხელი მაგრად გამიჭირდა იქ ცოტა იქით ვაკეთებდი პას, მაინც და მაინც გაარტყა რა.
ოო რა პასი აფსაიდი აუ აფსაიდი Ela gadi, sad gadi. A biçö verçti. Ha realist tamaşı. Ау, бичо, пасвачерди майнс да майнс индрос. Майнс да майнс. Чатрулати, чарта халхи гадис. Чиво игоро. Ай тамашия 1.9-ზე საუბარში. ხუთას კაციდან 180 კაცი დაურჩით. Ну, ალბათ ის უფრო აინტერესებს. გასაგებ ვა ნახე სად მოხდა სიდნეი იყო თუ მილიტაო თუ რომელი ხელებში მის სუსტია ტეშეი ტეშეი
Vabur tepsi bak. Aba he. Ne şans ki kurup tam tamamış su kurup. Aa realist tamamışı da iyi çıkmak. Tam agi togar. Nu eha çöne streme ise drosari hoaz hoaz eha. Su tamamışı bir. Gushin Paraskevi iqo da, nu chota is light-i tamashi iqo da magi. Rtuliya ekha martla realista imis tamashebze. Es Voltas metamashi tu ra. Burti rogor daxtumas. Va, tsudiya. 4-0, 3-0. Bu amis mere ir tamashsas vitamashebta ega danarcheni khoal. Nenela shegrovdeba. A da gavadzlirot sastavi. Vazi. Shedegit qvaqopili vor ori mogeba erti pre kaiya. Ushindel tan shedarebit. Magari progress. Ulan bes mata oldu. Offside. Seme do gwinda ra erti da. Vaa, sad mi usro. Ha idiot ya küçük. İdiot tamam. Vaa vaa. Penal ha? Penal idaydı. Vaa na hek hampe kisunim oldu. Kaak de magis dedi. Penaldi bitti.
მარტივი ხო? აი ხედავთ გამოიცნო, მარა ბოლოს დაუტოვე ისე. Ну პენალტიც აი გნიდურია. 3-2, 3-2. Кукур тарси ყოფილ ხარ, გავიდა და შემოუტრია. Şunlarız. Drossi kuansız nagav. Şey nagao unda gagitano. Kide peyna. Va, ay iste imediya jarima ar iknebo, picho. Au, ras aida şem, au unda gavitano, unda gavitano. Ау, ау, чарима ар данышно кто. Ау, чарима данышно. Айме талис, шени деда ватире, бичо, ра, шени деда ватире. Пенали мегона да. Ну, араушор, ძალიან მაგარი матчი იყო, გილოცავთ. Вах, გასორა, გასორა. Ცოტა დამაკლა რა. ცოტა დამაკლა. 1400 ჩავიჯიბეთ, კაია. О, 12000, ау, 120 გვაქვს ჯერჯი. Мортული არის ამ ფეგბურთელებით, მაგრამ არა უშავს. Firpo. ხუთი ჩემისტრი. ისე ხუთი ჩემისტრი თუ არის, ვინმე სუფუჭდება? ანუ სუფუჭდება. Ай. Семедус ვერ ვიყიდი, იმიტომ რომ ძვირი ღირს, 20000 ღირს თუ არც. Ай, ძვირი ღირს. Даже მეტი იმაცა. А, 15. О, 17. Ва, მე როყიდულობდი რა ძმავა. А, кай, წავედით ერთი ვითამაშოთ და ეგა რა 3 საათი სტრიმია, უკვე თემაა, кайა. Ამ ვაბა უნდა მოვიგოთ ეს ხელ. Ну, იმედია 5 დღეში მოვაგროვებ რა ქულებს. Ну, 130 არაფერი არა სტრიმის გარეთაც ვითამაშებ ნენელა. ნენელა მოვიხოდები რა, ვიკენდი უეჭველი გვინდა, იქ გავძლიერდები. წავედით აბა. ბოლო მატჩი. Kutkuris rost elors daha çirde şen moygip şen moygip o şey mi? İngilizce Premier Lig. İbato.
აი ხა ატლეტიკოს რეალი ატლეტიკო არის და გადაობ 150 კაცის რო გიყურებს იდეალური ისეთი მაგარი მატჩია რას ლაპარაკობთ მე სტრიმი რომ მორჩება მეც უნდა ჩაუბჯდე რო რას ლაპარაკ ვა როგორ ხარ ქრეიზი მათე რავა ხა რავი დამეწყო სეზონი FIFA 20-ის და უბერავთ რა ნერვიულობთ ემოციები შე რავა ხა რა შუა Bak. O da anu risit kma mindu da anu im iste droz gvak khome streamebi su a vak erti erti unda gavi. Ara. O su reali tamashobs khan Barsa nu tsegan iqo 500 katsi gviqureb da gushin 600 700 nu idealuri ara. Nu ekha pegmurtebi ro rtuli. Zan kai zmao sheni ro zmao gaikhari. წარმატებები. მარეგა ჩვენი FC მუტრუკი გამოვა, ნახოთ ტეიშეირა. იყოს ტეიშეირა აქეთ, ნუ ტალისკა უკან. ო ესე ჯობია, წავედით აბა. ხო, ხვალ დაიწყება სტრიმი, ნუ დაახლოებით დაიწერება Facebook გვერდზე, 7-ზე ან 8-ზე რა ისე რა, ტრადიციული. Хошу, а что чай цели? Тацу, чай цели, а что? О, если бы гасул, иго мицкинебу да магра. Вас тацу ара адекватурат არის, рату არ ვიცი. Ух, айо, браво, нетос. Ромазе დაიწყო Реали Атлетико, а ეხა ყურადღება გამიფანტაში. მეც მინდა ყურება. Жуао Феликсის ურება მინდა მაგრამ არა ბიჭო ეს თარატო დაარტყო მოკლედ სიდნეი მილიტაო კაია რა ეხა ფლანგი და ეგა აი პასები ისე აღარ გამის. ეგა, დაბარა 1-0, ძალიან კარგი. 11-ზეა, აა დაიწყო, ნუ 0-0. კუკურა იმენა ფარსი იყო. კუკურა რო გავიდა, კინაღამ კამბექი და ეს ნუ თითქმის ვიგო. წავიდა ტეიშეირა ბრავო აუ ჩემი სტრებიც მინდა რა ანუ ორი ეგრე არ გამოვა ბრავო ნე კაია ნე FIFA თუ პესი რა თქმა უნდა FIFA უბრალოდ პესმა გული დამწყვით, ანუ მოლოდინი დიდი იყო, მაგრამ როგორც ყოველთვის. სტრიმი, ანუ ბოლო ჯერ გეკითხები, სტრიმი დღეს იმენა ხოძია, ხარისხი საკაიფო. ვაფშე არ ჭირდავს არაფერი. Ну, ეხა ლაგი ან რამე თუ იყო, ეგ ონლაინი არის, მეგობრებო, ყველა ეს კასტროსთან და იმათთან. არი ხოლმე აო ლაპარაკში გავერთ. ნუ კიდე დავადასტუროთ, რომ ყველაფერი საკაიფოდ, ხო, როგორც. ჩარი მოიყო, ბიჭო. აჰა. ძალიან კარგი. ეი, რა გაიტანა? ო, რიჩარდსონი.
ტიპი. მაგარი გაიტა. Турები ჩამოვიდნენ თურები. ხმოს. Alis. Ora. Dobra. Real Atletico's dadi po. Kho daido pes Wangas. Dres World sheda imena mkhrebi gavakete qolaferi dachimo. Maregito, kai pekburtelebi gaasorebs FIFA 20. Nenela uamugamebt da misor. Uke siamonebas viigeb ra. Datsvats moukhode. Kide movikhodebi, ase ra. Freddy tsavagundido. Ase ra. Არა და სხვაგან მინდოდა, არტურზე მინდოდა. ვაუ, რიჩალისონი გაიტრია აქეთ. მომინდომი კიდე, კაი გაიტანა, არ მეგონა თუ გაიტანდა მაგას, რა მგონი მოჭრა. Çerilim. Erti golüç kamış oldu. Madloba, madloba kamış oldu. Vakti. Nikolozi nakrepşi. Albat vitsi vinsaris. Nikolozi nakrepşi. Vitsi vinsaris. Vauxtdeb. Gaixari, gaixari reidistvis madloba. Nikolozi nakrepshi. Koči mtkiva ai ro rogo nakrepshi. Madloba, madloba. Kho miqhdi, miqhdi, Geo Miner. Kho, nu ekha Geo Topia. Rogor khar, rogor kho khar khodze. Madloba, madloba reidistvis. Egreve gamaxsenda Nikolozi nakrepshi is challenge maxsus. Gaixare, gaixare, didi madloba reidistvis. Sydney kai tsaartva. Pirveli taimi daasrulda 1-0, nakhot. Nu Marega, nu khval. Viqidit Barcelonas Krainis Semedus, nakhot, chota cenzura sitqva Semedo ro tkva, vapshe pizdetsia. Shits ro tkva vapshe uazekhart ra. Kho, didi madloba Reidistvis kidev ertkhel gaikhare Nikolozi nakrepshi. Minda, mec minda. Loria amovagdut, kho? Lorias amovagdut, ki batono. Madloba kidev ertkhel gaikhare. Tsavida meori taimi. Teixeira Marega. Rats 19-ში იყო უპირატესობა იგივე აქაც. ხო, ну იგივეა. Убралот ერთს გეტყვით, აი დამწები FIFA-ს მოთამაშე, აი ვერი თამაშობს, ართული და ალბათ ნახეთ გილოსა 20000. გაიხარი, გაიხარი. მადლობა. Убралот ვერი თამაშობს, გაუჭirdება რა.
აუ ეს ფრედი ფრედი არ მევას ცითელი აუ წაი წაი ციანო ტალისკს დაუშვიდა რა кай დაარტყა ტალისკაზე ვიცი რომ შორიდან კარგად არტყავს ბრაო ტალისკას და აუტია მაგრამ რა მოდი მოდი სადამდე სადამდე ის მაინტერესებს კიდე დაარტყი დაარტყი შენი არა სორი კარგი ტალისკ ტალის კაცი მეგონია რა არის მოკეთეს ოფსაიდი ოფსაიდი და პაუზა და რეიჯა არასორმა და რეიჯა არასორ თუ არ ეს ტალის კარასკოს რანაირი ტანიკ სანთელია იმენა სანთელია მიდი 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 რეალი ატლეტიკოა მეც მინდა ყურება რამე ცოტა მე ჩაუშდები რაივალს და კიდე მოუცხებ ხოჯობია რა თორე ესე სტრიმებზე მარტო ვერ შევაგროვებ და სკუად ბათალს რა თქმა უნდა იქ ტრეიდები ნიკოლოზის სისტემა ბრონზ მეთოდი ფეხბურთელების და კამპარა ხო ეგრე ჯობია თორე პიზდეც იცეკვი რა აი ეიში რა ხოძი ნიკა საღო რაღაც FIFA-ში დაამოგონა გაიხარ ნუ ფაქტია კი მოვიხოდებით მოვიხოდებით რა გუშინ მართლა პიზდეცი იყო წავი აი მე რატო აი მარჯვენა ფეხი რატო ვახჩი კაი ვაიცა ელორიო ხო აა აბა ნახოთ ელორი აბა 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 იმენა კამპარა იყო და ტალის ვახჩი აგერხა ვითო მიდი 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 თორე ჩააწვის ნუ შენგენად გამო მეკარე გამო რა მაგის დედავატირე კაი ტალისკ ტალისკ აბა რა აი გმინდოდა შენგა გმინდა დეიდა გასპამეთ გმინდა დეი ელერთია როგორც ვიცი მე გადავედი თქვენ გუშინ ვოლტას ფაილი წამაშლევინე დღეს მღუპავდით და ეს დაწერეთ რომ მოიხოდა ნიკოლოზი მეტი რა გავაკეთო რა ყველაზე მაგარი კომენტი ვართ მეხსენო ცოლო. კი, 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 ასე არა. გაიხარი მე. ხო, ესეთი კალათბურთში და იქ ვერნა. არა, კალათბურთშიც ემოციებში ვარ. ხო, მოკლედ კალათბურთის ვიდეო დაიდება ორ შაბათს ან სამ შაბათს. იმპირობით თუ ეგ ვიდეო ავა 5000-ზე. თუ არავი და 5000-ზე, რავი, მაზრი აღარ აქვს რა. აუ, 4-1-ა, საღო, ნიკო. ის რაც წავაგეთ ამ უკაჩ.
ხო, ანუ ვინც ახლები ხართ და ამბობთ, რომ სტრიმი დაიდება, დაიდება, ყოველთვის სტრიმი დაიდება, სულ იდება ხოლმე და ბევრი მერე უყურებს ხოლმე, რა პრობლემაა. ეხა ხო ატლეტიკო რეალს უყურებს ბევრი. ახი, აი დაცვა, დაცვა დააფიქსირეთ, მერე ჩაუჯდებიან, იციან რა. ძალიან ბევრი ამას, აი ძალიან. არა, არა, ეს გნიდოდეიდო. აუ მიშან დღულაძე რა მაგრათამოს გნიდოდეიდო. ძალიან მაგრათამოს. ის რო წაშალე, აა ის სტრიმი ჭედავდა რა დღეს, ყველაფერი გამოსწორდა საკაიფოდ. ხო, ნუ რაღაც ცოტა პატარა შეფერხება იყო OBS-ის სეტინგებში, რაღაცები შევცვალე. და ხო აზღარ მოიხოდა რა, ეხა საკაიფო. აი აი ის რა იყო. აი არტური არის მოსაკლავ. აი. რა სტატისტიკა აქვს ნიკოლოც ფიფოუთ. ა ეს არ არის მეგობარო, ვიკენდ ლიგა აღარ არის რა, ნუ 5 დღეში დაიწყო. აუ ეს გოლი რომ უნდა გასულიყო ხო ვაზე ხართ არ გავიდა. ხო, ვოლტა დაიდება ხოლმე ხშირ-ხშირად რა, სტორი მოუდი და მე ონლაინში მოვცხებთ ხოლმე. მო ბევრმა დაწერა, აღარ მაინტერესებს, აგი რომ არიდებს რა, მე რა. უჩივო. სხვადასხვა პერსონაჟი არის მეგობრო. ასე რომ იზი ფიზი, ნუ არ გინდათ ეს ინტრიგა რაღაცა. დივიჟენ რაივალში სტატისტიკა არის. ეხა მეშვიდე დივი, ანუ მეათეში ვიყავი, მეათიდან მერვეში გადამაგდო ხუთი მოგების შემდეგ და ეხა მეშვიდეში ვარ და ალბათ მეექვსეში წავალ რა, დედას უტირო. არა, აი აქ ჯარიმებიც უნდა დავამუღამო. აა მილიტაო ვერ არტყავს და რა. ისე თქვენ წარმოიდგინეთ და Division Rivals-ის gameplay მიახლოვებულია, ნუ გამოჩდა, გამოჩდა ისევ. სუკო, გაიხარე, დიდი მადლობა $10-ისთვის, კაია მოგებების ნახვა ასწორებსო. დიდი მადლობა, მეგობარო, შე რაც ამ ორ დღეში ჩარიცხე, რესპექტ შენ. გაიხარე, კიდევ ერთხელ მადლობა დონაციისთვის $10-ისთვის. ხო, ანუ სუკო, მოვიხოდეთ, მოვიხოდეთ. აბა რა ნიკოლოზი, ეხა შენ თუ მიყურებდი შარშან შარშან წინ ალბათ იცი რა დონევა როგორ თამაშობდი. ნუ უფრო 18-ში ელიჩიც ვარ გასული. მასლიშიც. და აკაც მოვიხოდებით, ნუ აგი ფაქტია რომ დაცვა გამოსწორებული. სუკო, სუკო ჩვენთან არის, ოპა. გამაზე. ადოჩი. ჰა ჰა. ნიკა ნიკოლაიშვილი, გაიხარე, გაიხარე. ნიკა მართალია ფიფანერებს გიშლის, მაგრამ ჯიგარი ხარ ფიფაში, გაიხარე. ეგ მაგაზე გიპასო. სისოკო დაიტრე სიდიმე, ძვირი არ უნდა იყოს. ო სისოკო, მე ვასება. ძალიან მაგარი. არჩი უკვე დაამუღამეთ, აი ნიკოლოზის საყვარელი ფეხბურთელები ვინ და ვინ არიან, ანუ ვინები, რავი, რომელია სწორი ფორმა, არ ვიცი. ანუ ხოლმე ხარ მეკარე, მე მეკარე მინდოდა. გამოსულა. კაი, ესე მეკარეზე სემ რომ იყენია რა, ანუ ნახევრად მე ვათამაშებ რა. ასისზე იყო შარშან და რა. ნუ თვათ მაგის ბრალიც არისო ალისონმა და იდიოტო ბა კურტუამ რეებს გააკეთა მეხუთე მინდა. მეხუთე. აი, ხო ბიჭო, კეპა შეს არის სარი არის ამის ჩმორი, ოაზე. ნახე რა ბურთი ამიღო, ბიჭო. აა, თითები. უეჭველი გოლი იყო თან რა ლამაზი, ბრავო, ჯიჯი. აი ეს გადავწიო. რა ბურთი აი. მენდეში. ელერც დავაჭირე, არაფერი არ ხნა და აი აქ არასწორი არის მსაჯი, მივიღე ტალისკარტი და დაამთავრო. მოკლედ მოვიგეთ, მეგობრებო, მოვიგეთ. აა დაახლოებით, ხო, 3 მოვიგეთ, 2 წავაგეთ. იმ 2-დან ერთი პატარა კამბექი იყო 3-2 და ბოლოს პენალი მეგონა და ჯარიმა დამიდო. არა და შეიძლება. არაუშავს,
აშკარაა რომ დიდი პროგრესია ერთ დღეში, იკაიფეთ ერთ დღეში და რა ფეხბურთელებით. Ну, რავი, მეც უკვე ყმაყოფილი ვარ, უფრო мотиვირებული და ხვალ უკვე უფრო ძლიერი ვიქნები, მარიგამ 9 და 3 მიიღო. Ну, არ ვიცი, კომენტაროთ 1500-იც ჩავიჯიბეთ. აი, აგენ ჯიბეში. კაია რა. Alison-ი, აუ, არ ვიცი, შეიძლება კაი იყოს, რავი. ჩემთან ცუდი იყო ყოველ შემთხვევაში. ხო, რა შეიძლება? აა, 40, ესე იგი, მე-7 დივიზიონში 40 გვემატება. არა უშავს weekly score. აა, 564. ხო, რა შეიძლება? ჩვენი მთავარი მიზანი არის, რომ weekend ლიგაში გავიდეთ, მივიღოთ მონაწილეობა. Ну, ბევრი იწერება, რომ აა, نيكოლოს პარასკევი, არა, შაბათია, weekend ლიგა არ დაიწყო. არა, ჯერ ალბათ იცით, რომ არის კვალიფიკაცია, აი აგერ, აი ამას ხედავთ, 170, 2000 არის შესასრულებელი, მაგრამ ну, ერთმა დამითვალა ჭკვიანმა და კარგმა ადამიანმა, რომ 76 ხელი უნდა ითამაშო. მაგრამ ეს გეტყვი, რომ მგონი მაგდენის თამაში არ მომიწევს, იმიტომ რომ თუ არ შეები, აი აქ ქულები უნდა იყოს, ხო? Aitsa weeklys aha ar ari a weeklys iqo is svata shoris da amoiges bicho kai a ai akari 30 meti ara 30 points a gartules nakhe FIFA arastoria rogor gartules 30 points araferi ara mara alba divizionebi roa magido 60 ki umateben nenela mara avi agar maxsus randomi iqo jumbo premio pomet kaia nenela progresirebt ra kidev ertkhol getqvit rom ari meore dghe ori katsi gaiqida unakhot ra gaiqida win aha easy peasy kaia 15000 gvak khval ხვალინდელი დღე იქნება უფრო საინტერესო, იმიტომ რომ სემედუ მოვა, ემერსონი წავა, ну, დღეს ვიყიდეთ მილიტაო, ძალიან მაგარი არის მილიტაო, აი ძალიან. მომეწონა ტეშეირაც, კაია, ну, მარეგა ჩვენია და ნენელა ავაწყობთ რა, გადავაწყობთ და ისევ წეღა რო ჩავხდე FIFA 19-ში რა გუნდიც ყავდა. დაახლოებით ისეთი გუნდი გვეყოლება რა. მოკლედ, რა ვიცი, ну, ფაქტი სახეზეა რომ ერთ დღეში დაცვაში ცოტა მომომატე, კიდე მომომატებ. აა, Division Rivals-ა სტრიმის გარეთაც ვითამაშებ, რათა უფრო ქულები მოვიმატოთ. პაკების წამოვა იმ კვირაში ყველაფერი ტრადიციულად, როგორც نيكოლოზი გთავაზობთ და შემდეგ კვირას უკვე გეგმასავით გავაკეთებთ, თქო დაიმახსოვრით, თქო მეორეთ მე აღარ გავიმეორებ არ ჩატში, არც არსად, იმიტომ რომ نيكოლოს პაკო ოფენინგი როდის არის, نيكოლოს 2K-ის როდის დადებ, ვოლტას როდის დადებ, მომისმინეთ. კომუნიტიში დაიდება YouTube-ზე და Facebook გვერდზე, აი ეს Facebook-ია, ეს ზევით Instagram-ი. Instagram-ზეც გამომყევით, დამოფოლოვეთ, ვიმეგობროთ, ვისაც გაინტერესოს نيكოლოზი რასაკეთებს, სად ვარჯიშობს, სად არის და ასე შემდეგ, უფრო აქტიური ვარ Instagram-ზე ვიდრე Facebook-ზე. Facebook-ზე არც stories ვდებ არაფერს, ძალიან იშვიათად ჰაჰა სურათ. ასე რომ ვიმეგობროთ, გამომყევით, დამოფოლოვეთ. რა შეიძლება, თუ გაინტერესებთ FIFA-ზე, რა ISBC გამოვიდა, სტრიმი როდის იწყება, ასე შემდეგ, უბრალოდ მოიწონეთ და რაღაც იქ რაღაცა უნდა ჩართოთ, რომ პირველი ამოვაგდოს რა. მოკლედ ეგეთი თემები იყო რა და შემდეგ კვირას გეგმა დაიწერება. დრაფტი როდის იქნება? 2K-ის ვიდეო კალათბურთის როდის იქნება? იმპირობით თუ შემდეგი ვიდეო 5000-ზე ავა, მასტერ ლიგაზე გითხარით 5000-ზე, 5000 ნახვაზე თუ ავა, გავაგზელებ მეთქი, როცა ავა შემდეგ გავაგზელებ. ან შეიძლება აღარ გავაგზელო, მაგრამ მინიმუმ 5000-ზე უნდა ავიდეს მეთქი. ნავი აბა, თქვენ გადაწყვეტეთ, იმიტომ რომ აზრი არ აქვს რა. აი ესე აქტიობა თუ არა, დრო ის არის რა, ჯობია რომ ამას მოახმარო. FIFA ხელშეუხებელი იდეალური. ეგეთი თემებია. სუარესი დააყენეო, შოთა, მეგობა რომ weekend ლიგაში სუარესიც ევროპა ბეთი პირლო, #ევროპა ბეთი პირლო, არ ვიცი, ხუმრობთ ხოლმე ესე თემებზე. სანჩო, ვანდეიკი და ყველა, ვანბასტენი. მოკლედ, ტკბილი ძილი და შეუდგეთ, წავედი მე ახლა ატლეტიკო რეალს უყუროთ და ვიყოთ ჟუაო ფელიქსისკენ და ხვალ ალბათ 3-ზე რაღა იყო და 3-ზე ვარჯიშზე ვიქნები. 7-ზე ან 8-ზე დაიწყება სტრიმი. მოვა სემედუ, ისევ Division Rivals-ი, ვისაუბრებთ ჩემს ტკბილ აუდიტორიასთან ერთად და ეს გულები თქვენ.
აბა კარგად.